გამარჯობათ, მე ვარ გიორგი უფროაძე. ჩვენ ქონდა უკვე ვებინარის გარკვეული ლექციები front-end development-ის შესახებ და დღეს მე გაუძღვები რიგით მეოთხე ვებინარს, რომელიც უშუალოდ შეეხება back-end development-საც და აუხსნი იმ პროცესებს, რომელიც მიმდინარეობს back-end-ში. პირველ რიგში მოდი გავახსნათ ჩვენ თავს, წინა ლექციებზე უკვე გამიცანით, მაგრამ ვინც პირველად გესწრება მათთვის, მე ვარ გიორგი ოქროაძე, 22 წლის, ვასწავლი IT აკადემიის ეფში, front-end development-ს და ასევე back-end development-ს და ამის გარდა უკვე 4 წელია, რაც დაკავებული ვარ უშუალოდ web development-ის სფეროთი, 4 წელია დაახლოებით, რაც მაქვს უკვე გამოცდილება front-end development-ში და უკვე 2 წელია, რაც მაქვს გამოცდილება back-end development-ის. როგორც გითხარით, დღევანდელი ჩვენი ლექციის თემა იქნება სწორედ back-end development-ი, რადგან წინა სალექციო დღეები ჩვენ დაუთმეთ front-end development-ს და დღეს მინდა რომ უშუალოდ აქ იხსნათ ის პროცესები, რაც მიმდინარეობს back-end-ში front-იდან გამოგზავნილი request-ების შესახებ. მოდი დავაშიარებ ხოლმე screens. როგორც ხედავ უკვე ჩემი სკრინი თქვენთან დაშეარებული არის, თქვენთვის მისაწვდომი არის ჩემი სკრინი, ამიტომ დავიწყებ უშუალოდ მუშაობას. ჩვენი სამუშაო ხელსაწყო, რომელსაც დღეს მე გამოვიყენებ, არის Visual Studio და არა Visual Studio Code. Visual Studio, ისევე როგორც Visual Studio Code, არის Microsoft-ის პროდუქტი და წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე კარგ აპლიკაციას softs, რომელიც შეგვიძლია გამოიყენონ და უშუალოდ front-end development-ისთვის და ასევე back-end development-ისთვისაც და არა მხოლოდ back-end development-ისთვის, desktop development-ისთვის, game development-ისთვის, mobile development-ისთვისაც. და მე სწორედ გამოიყენებ ხა Visual Studio-ს აი ამ პროცესების წასამართად. გავხსნი მოკლედ მე Visual Studio-ს editors. და ასე გამოიყურება შორეს ჩვენი Visual Studio. Visual Studio გვთავაზობს თავიდანვე გარკვეულ პროექტების template-ებს, რომელიც ახლა მე გახსენილი მაქვს და ამუშევარი მაქვს მათზე და ასევე გვაძლევს იმ საშუალებას, რომ შევქმნათ ჩვენი პროექტი, რომლის საბაზისო template-ს თვითონ დაგვიგენერირებს და მოგცემს საშუალებას იმისა, რომ საბაზისო template-ში გავაგრძელოთ მუშაობა. template-ი, რომელიც ჩვენ აღვირჩიეთ და პროექტი, რომელზეც ჩვენ მოგვიწევს მუშაობა, არის ASP.NET Core. ASP.NET Core არის კომპანია Microsoft-ის პროდუქტი, წარმოადგენს ერთ-ერთ frameworks, რომელსაც Microsoft-ი გვთავაზობს და ASP.NET Core გამოიყენება იმისათვის, რომ ჩვენ შევქმნათ ვებგვერდისთვის back-end მხარე, ანუ სერვერული მხარე, რომლის დანიშნულებაც იქნება request-ების მიღება front-end-დან, მათი დამუშავება, გადახედვა მათზე, არის თუ არა ვალიდური და შემდეგ შესაბამისი action-ების მიღება, რომელიც დაგვეხმარება მონაცემთა ბაზაში უკვე გარკვეული ინფორმაციის შესანახად. როგორც გითხარით, ჩვენი აპლიკაცია, რომელიც ახლა უნდა გამოიყენოთ, არის ASP.NET Core web application-ი. შეგვიძლია მისი მოძებნა ზემოთ search-ველიდან, მაგალითად დავარქოთ, მოდი ჩვენ აპლიკაციას სახელი, მაგალითად, მოდი ჩვენი აპლიკაცია შეეხებოდეს სტუდენტებს. სტუდენტებზე იყოს დაფუძნებული, თან თემატურათაც კარგად ჩდება, რადგან ჩვენი ლექცია სწორედ ამ თემატიკაზე არის დაფუძნებული. მოდი შევქმნათ აპლიკაცია, რომელიც იქნება სტუდენტის სერვერული მხარე. Student Apps დავარქოთ სწორედ აპლიკაციას. აურჩევ მის ლოკაციას დესკტოპზე, ან დესკტოპზე რომ დამიგენერიროთ ის ფაილი, რომელიც წეგან გითხარით. Create. და შემდეგ გთავაზობს, რომ აურჩიოთ ახლა პროექტის ტიპი, რომლითაც ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა. პროექტის ტიპი არის რამოდენიმე, როგორც ხედავთ, MT პროექტი, უკვე გამზადებულია API-ის template-ი, web application-ის template-ი, model view controller-ის template-ი, რომელიც ცალკე არქიტექტურას გვთავაზობს, Angular-ის template-ი, React-ის template-ი, React.js-ის და Redux-ის template-ი. და აი ამ ტიპებიდან ჩვენ გვჭირდება სწორედ API-ის ტიპი.
ASP.NET Core API წარმოადგენს იმ პროექტის არქიტექტურას, რომელიც ახლა ჩვენ უნდა გამოვიყენოთ. რადგან დავწეროთ backend-ი, რომელიც გამოყენებადი იქნება frontend-ისთვის. პროექტის template-ი გამოიყურება შემდეგნაირად, რომელიც Visual Studio-ს თვითონ დაგვიგენერირა. შემოგთავაზა ის ფაილები, რომელიც აუცილებელი არის აი ამ პროექტში სამუშაოდ. თვითონ example-ებიც კი შემოგთავაზა, რომელსაც ახლა მე გაჩვენებთ. და მოკლედ აი ესე გამოიყურება ჩვენი პროექტი. როგორც წეგა ნახეთ, მე ავირჩი ამ პროექტის ლოკაცია დესკტოპი. და თქვი კიდევაც, რომ ანუ Visual Studio დაგვიგენერებს დესკტოპზე შესაბამის ფაილს. და მოდი ნახოთ, აბა დააგენერირა თუ არა. როგორცა ჩავკეცავ Visual Studio-ს, ნახავ რომ Student API არის სწორედ შექმნილი დესკტოპზე. ანუ ჩვენ შეგვიძლია რომ ეხა თამამად გავაგრძელოთ მუშაობა, რადგან დესკტოპზე აპლიკაციაც დაგენერირებულია შესაბამის ფოლდერში, Visual Studio-შიც გახსნილია შესაბამისად აპლიკაცია და თავისუფლად თამამად შეგვიძლია გავაგრძელოთ მუშაობა. კი ბატონო. კარგი. მოდი გავუშვოთ ახლა ჩვენი აპლიკაცია, როგორც მაგალითად frontend-ის აპლიკაციას უშვებით ხოლმე Angular-ის შემთხვევაში localhost-ზე, ხოლო native frontend-ის შემთხვევაში უბრალოდ ბრაუზერში. და Visual Studio-ში ჩვენი აპლიკაცია შეგვიძლია დაუბილდოთ, ანუ გავუშვოთ უკვე, რომ ნახოთ მისი შედეგი. ზემოთ მოთავსებული აი ამ ღილაკით, აი აი ექსპრესი რომელსაც წაწერია, ან უბრალოდ ჩვენს კლავიატურაზე F5 ღილაკზე დაკლიკებით. F5-ს როგორც კი დავაკლიქებ, ჩვენი აპლიკაცია გაეშვება, ანუ როგორც პროგრამირებაში არის ტერმინი, ეგზეკუციას გაივლის და გაიხსნება მოკლედ ბრაუზერში შემდეგი სახით. რას გვთავაზობს ახლა ჩვენი აპლიკაცია? რა გამოშთა ბრაუზერში და რა აზრი შეიძლება გამოვიტანოთ აქედან? ბრაუზერში რეალურად გამოშთა ის, რომ ჩვენი აი ამ სერვერული მხარის ერთ-ერთმა ფუნქციამ, რომელიც წარმოადგენს weather cast-ის get ფუნქციას, ანუ get data ფუნქციას, დაგვიბრუნა ესეთი უკვე მოთავსებული მასში მონაცემები და ამით გვაგებინებს ის, რომ ჩვენი აპლიკაცია უკვე გამართულად მუშაობს და მზად არის იმისათვის, რომ მიიღოს შემდეგი ბრძანებები, რომ დაუშვათ ჩვენი ოპერაციები, რაც უნდა შევასრულოთ. ისინი მიიღოს ყველაფერი. მოდი ახლა გავთიშავ აი ბრაუზერის ფანჯარას და ბრაუზერის ფანჯარის გათიშვით ჩვენი აპლიკაციაც გაჩერდება, ანუ ეგზეკუცია შეწყვეტს და შეგვიძლია ახლა უკვე დავიწყოთ მუშაობა. მოდი ჯერ განვიხილოთ აი ამ პროექტის ინფრასტრუქტურა, გავიაროთ ეს მთლიანი ფლოუ, რომელსაც ეს პროექტის არქიტექტურა გვთავაზობს და შემდეგ დავიწყოთ მუშაობა. მოკლედ, ჩვენ ვიყენებთ ASP.NET Core-ის აპლიკაციას. ASP.NET Core-ში რაც დეფოლტად არის შემოთავაზებული, ეს არის შემდეგი ფაილები: weather cast-ის თვითონ მოდელი, ყალიბი, რომელიც შედგება შემდეგი ინფორმაციებისგან: data, temperature C, ანუ Celsius-ი, temperature Fahrenheit-ი და summary. აი ეს არის ყალიბი, რომელიც დეფოლტად არის ჩაშენებული example-ისთვის, რომ უბრალოდ შევამოწმოთ ხოლმე, როგორ ეშვება ჩვენი აპლიკაცია, ეშვება თუ არა საერთოდ ჩვენს მანქანაზე და ასევე გვთავაზობს აი ამ ჩვენი მოდელისთვის შექმნილ კონტროლერს, რომელიც არის იგივე სახელის მატარებელი, რაც მოდელი იყო weather forecast-ის, უბრალოდ ბოლოში მიმატებული აქვს weather forecast კონტროლერი. მაეს პირველი weather forecast-ი წარმოადგენდა ყალიბს, ანუ მოდელს, ხოლო weather forecast კონტროლერი წარმოადგენდა იმ სერვისს, რომელმაც უნდა იმუშაოს აი ამ მოდელს. რომ მისი დაუშვათ წარმოადგენა ბრაუზერში, ჩვენ მოვახერხოთ შემდეგ. უკვე გაჩვენეთ როგორი ბილდება და როგორ გამოდის ის ბრაუზერში, ამიტომ თავიანთ აღარ გავაკეთებ და გავაგრძელოთ მოკლედ განხილვა. ასევე არის მოცემული startup CSS ფაილი, რომელიც პირველი ეშვება როცა პროექტი იბილდება და ეგზეკუციაზე გადის, ანუ ნახულობთ მის შედეგს და მასში არის მოთავსებული ეს ორი ფაილი configure services და configure, რომელიც ჩვენ აქტიურად უნდა გამოიყენოთ, აქტიურად უნდა ვიმუშაოთ მას და უშუალოდ პროცესში, მუშაობის პროცესში გავაანალიზებთ თუ თითოეული მეთოდი რისთვის გამოიყენება და რა ბენეფიტს გვთავაზობს ჩვენს აი ამ პროექტში. კაი. კონი შეგვიძლია უკვე რომ მუშაობა დავიწყოთ. სანამ მუშაობას დავიწყებთ, აუცილებელია, რომ გავუმართოთ ჩვენთვის ეს
infrastructura, რომ მასში მუშაობის დაწყება მარტივი იყოს. Ანუ ჩვენ აუცილებლად ახლა ჩვენს აპლიკაციაში უნდა დავაყენოთ ესეთი ლაიბრარიები, მაგალითად ასე უწოდოთ, რომელიც დაგვეხმარება პროექტის დაწყებაში. Library-ები ჩვენ გამოყენებული გვაქვს Front-end პროექტში, თუ გახსოვთ, მაგალითად Angular-ზე მუშაობის დროს მე გამოვიყენე Bootstrap-ის library, გამოვიყენე კიდევ რაღაც Swift Alert-ის library, რომელიც Visual-ზე მუშაობას ძალიან მიმარტივებდა და ჩვენთვის უფრო მარტივს და მოქნილს კიდა მუშაობას. სწორედ ამიტომ უნდა დავაყენოთ ჩვენც ახლა ეს library-ები, რომ უფრო მარტივი და მოქნილი იყოს ჩვენთვის აი ეს layer-ი. ამიტომ დავაკლიკებ ჩვენ Students Apps. აქ შედარებით უფრო მარტივად ხდება ბიბლიოთეკის დამატება. არ არის აუცილებელი, როგორც Angular-ში იყო, რომ გამოვიყენოთ კონსოლი და კონსოლიდან დავაინსტალიროთ რაღაც სკრიპტით library. აქ უბრალოდ შეგვიძლია დავაკლიკოთ უბრალოდ ჩვენს solutions, აურჩიოთ manage nugget packages for solution. და აი ეს უკვე რაღაც ვიზუალი შემოგთავაზებს იმ ფუნქციონალს, რომელიც დაგვეხმარება ლაიბრარიების დაყენებაში. სემოთ როგორც ხედავთ, არის მოცემული რამოდენიმე ნავიგაციის არეა. პირველი არის ბრაუზი, მეორე არის ინსტალდი, მესამე არის აპდეიტს და კონსოლიდეიტი. ინსტალში ჩვენ გვიჩანს ის ლაიბრარიები, რომელიც დაყენებულია ჩვენს პროექტში. ბრაუზში ჩვენ შეგვიძლია მოვიძიოთ ლაიბრარიები. ხოლო აპდეიტში გვთავაზობს იმ აპდეიტებს, რომელიც დაინსტალირებული ლაიბრარიებისთვის არის გამოსული და ჩვენ შეგვიძლია ისინი დავააპდეიტოთ და ახალ ვერსია წამოვიღოთ, ან უბრალოდ უშუალოდ იგივე თვის არიებოთ, რასაც პროექტში ვიყენებთ. მოდი გადავიდეთ ბრაუზში და დავიწყოთ მოძებნა იმ ლაიბრარიების, რომელიც ჩვენი პროექტისთვის იქნება აუცილებელი. პირველი ლაიბრარი, რომელიც ჩვენი პროექტისთვის არის აუცილებელი, ეს არის Microsoft Entity Framework Core. ამიტომ დავაყენო Microsoft წერტილი entity. როგორც კი დავწერ ამას, უკვე შემოთავაზებს იმ ლაიბრარის, რომელიც წერა მოახსენე და ავირჩიო ჩვენი Microsoft Entity Framework Core. დავაჭერ მას, ავირჩიო projects და დავაწყები install-ს. აი ამ გზით დაყენდება ის სწორედ ჩვენს აპლიკაციაში. კი ბატონო, ის დაყენდა როგორც ჩვენ ხედავთ. ეხლა აუცილებელია რომ დავაყენოთ Microsoft Entity Framework Core SQL Server-იც, რომელიც ქვემოთ არის მოცემული. და ის ის დაყენდა როგორც ხედავთ და ეხა აუცილებელია რომ დავაყენოთ უბრალოდ Microsoft Entity Framework Core Tools. ამასაც დავაწყოთ install-ს, ის ის დაყენდება ჩვენს აპლიკაციაში. ამის შემდეგ აუცილებელია რომ დავაყენოთ კიდევ რამოდენიმე library, ეს არის Auto Mapper-ი, რომლის გამოყენებასაც ჩვენ ნახავს და რა ბენეფიტი შემოაქვს ჩვენ პროექტში, მაგასაც კარგად გამოიხილავთ და რატომ მჭირდება აი ამ ბენეფიტის შემოტანა და ამ ფუნქციონალის ჩაშენება, ესეც რა თქმა უნდა უნდა გავიაროთ. ჯერჯერობით ხოლოდ დავაყენოთ ეს library-ები, რომელსაც ჩვენ აუცილებლად გამოვიყენებთ. და კიდევ ერთი library. ეს არის Swashbuckle. Swashbuckle, ჩვენ უნდა დავაყენოთ აი ეს Swashbuckle. კონი. Plus ვერსია არ არის, აი ეს ვერსია უნდა დავაყენოთ ASP.NET Core-ისთვის, რადგან ჩვენ სწორედ Core-ის ტიპის პროექტს ვიყენებთ, Core-ის პლატფორმას. ჭირდება კიდევ აი ეს Swagger-ი. ჭირდება ასევე Swagger გენერატორი, Swagger Gen-ი და Swagger UI.
მესმის ეხლა რომ ეს ლაიბრარიები საკმაოდ ბევრი არის რას დავაყენეთ და შეიძლება ბევრის გამოყენება საერთოდ არც გესმოდეს და ან რატო ვაყენებთ ეგ პროცესი არ გესმოდეს. მაგრამ მუშაობის პროცესში დამერწმუნეთ ამ ყველაფერს კარგად გავავლით და გამიხილოთ რომ თითეული ლაიბრარი და რა ფუნქციონალი მოგვაქვს და რატომ იყო აუცილებელი რომ ეს ფუნქციონალი დაგვემატებინა ჩვენს აპლიკაციაში. მოდი ახლა გაჩვენებთ იმ ლაიბრარიებს, რომელიც ჩვენს პროექტში არის უკვე დაყენებული და ისევ შემიძლია solution-ზე დაოდგე დავაჭირო რომ მარჯვენა ხილად წავირჩიო manage nugget packages და გამომიშვება ვიზუალზე სწორედ აი ეს ლაიბრარიები, რომელიც მე დავაყენე. ეს არის AutoMapper-ი, AutoMapper extension-ი, Microsoft Dependency Injection-ი, არის Microsoft Entity Framework Core-ი, Microsoft Entity Framework Core SQL Server-ი, Microsoft Entity Framework Core Tools-ი და შემდეგ უკვე მოდის Swashbuckler-ის ტექნოლოგიები, ASP.NET Core-ისთვის, ASP.NET Core Swagger-ი, ASP.NET Core Swagger Generator-ი და ASP.NET Core Swagger UI. ამით მგონი შეგვიძლია უკვე რომ გამოვიყენოთ ეს ყველა ლაიბრარი და მგონი ჯერჯერობით მეტი აღარაფერი აღარ გჭირდება, თუ დაგჭირდება დავაყენოთ კიდევაც ჩვენს პროექტში ეს პრობლემას და სირთულეს როგორც ხედავთ არ წარმოადგენს, მარტივად უბრალოდ UI-დან ანუ user interface-ით შეგვიძლია ამ ყველაფრის დაყენება და მართვა, მათი დააპდეითებაც კი და მოდი დავიწყოთ უშუალოდ მუშაობა. როგორც თქვით, ჩვენი სერვერული მხარის დანიშნულება არის, რომ ჯერ პირველი მიიღოს რეკვესტები ვიზუალიდან, ანუ ფრონტიდან და მეორე ეს რეკვესტების შესაბამის ინფორმაციები ჩაწეროს ან პირიქით ამოიკითხოს ჩვენი მონაცემთა ბაზიდან. ანუ აუცილებელია, რომ ჩვენს სერვერულ მხარეს გააჩნდეს გარკვეული ხელსაწყო იმისათვის, რომ შესაძლებელი იყოს მისი მეშვეობით ინფორმაციის მონაცემთა ბაზაში შენახვა, შემდეგ ამოკითხვა, დააპდეითება და წაშლაც. ანუ ეს ოპერაციები create-ისთვის, update-ისთვის, create-ისთვის, read-ისთვის, update-ისთვის და delete-ისთვის. Create, read, update, delete პროგრამირებაში წარმოადგენს CRUD-ის ტიპის ოპერაციას, ანუ CRUD, create, read, update, delete. ამიტომ ახლა ჩვენს დანიშნულებას წარმოადგენს ის, რომ რამენაირად ჩვენი სერვერული მხარე დავაკავშიროთ მონაცემთა ბაზებთანაც, რომ ინფორმაციის მასში ჩაწერა უკვე იყოს შესაძლებელი. ანუ აუცილებელია, რომ შემოვიტანოთ მონაცემთა ბაზა. მონაცემთა ბაზა, რომლის დღეს შემოტანაც მე მინდა, არის SQL-ი და SQL Management Studio-ს გამოვიყენებ ახლა მე ამისთვის და აუცილებელია, რომ ჩემს აპლიკაციას უთხრა, რომ ლოკალურად შექმნილი მონაცემთა ბაზა უნდა გამოიყენოს და მასში გარკვეული ინფორმაციები შეინახოს. აპლიკაცია, რომელიც ახლა მე გავხსენი, არის Microsoft SQL Server Management Studio, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია შევქმნას ჩვენი ლოკალური მანქანაზე უფრო სწორად მონაცემთა ბაზა და მასში გარკვეული ინფორმაციები შენახვა. აი მაგალითად, ჩემს ლოკალურ ბაზაში რა მონაცემთა ბაზებიც მოქვს არის შემდეგი: Animal, Category DB, Sparks, Student DB და ასე შემდეგ. მე შემიძლია რომ ჩემი მონაცემთა ბაზა დავარეგისტრირო. აი მოდი ეს ჩემი ძველი პროექტია ამას ამოვხილი, თორე გარკვეულ პრობლემებს შეგვიქმნის ეს შემდეგ. რადგან ჩვენ სწორედ სტუდენტებზე ვმუშაობ და სტუდენტების ტიპის რაღაც ბაზის დარეგისტრირება გვინდა და მოდი ახლა ჩვენს პროექტს, ჩვენ სერვერულ მხარეს უთხრათ რომ ის უნდა დაუკავშირდეს სწორედ აი ამ მონაცემთა ბაზას, აი ამ connection string-ზე, ანუ დაკავშირების URL-ზე მისამართზე, გაიაროს ავტორიზაცია მასში და შესაძლებელი იყოს მისთვის, რომ გამოიყენოს აი ამ მონაცემთა ბაზის რაღაც ფუნქციონალი, ჩაწეროს მასში მონაცემები, ამოიკითხოს, წაშალოს და დააპდეითოს. ამიტომ ახლა მე მჭირდება, რომ ჩემს აპლიკაციას ეს ყველაფერი უთხრა, თუ როგორ უნდა დაუკავშირდეს მონაცემთა ბაზას. პირველ რიგში რაც არის გასაკეთებელი, ეს არის რომ app-settings.json-ში შევიდეთ და ჩვენს აპლიკაციას უთხრათ, რომ შენ გექნება კავშირი connection string-ი ჩვენს მონაცემთა ბაზასთან და აუცილებელია, რომ მასში ეს connection string-ი გავწეროთ. თავამატოთ შესაბამის ტიპის ინფორმაცია, ანუ ამას გულისხმობ.
ამატოთ მასში default connection-ი. და გავწეროთ მასში უკვე ჩვენი სერვერის მისამართი. Server udris და გავწეროთ ჩვენი connection string-ი, რომელიც წეგან მე თქვენ უკვე გაჩვენეთ. Connection database engine და აი connection string-ი, რომელსაც ჩვენი მონაცემთა ბაზა გვთავაზობს. გავაკოპირებ მას. Da gauzer aia am serverში. Ende gauzilebelia ro utrat ro rasaheli tkunit chven realurat chvens monatsemta bazas, anu ra unda erkvas chvens database. Da magalitet radgan student api kvia chvens aplikatsias davarkot chvens database storets student app db am database. Gauzerot ro trusted connection-i xteba. Da gauzerot ro multiple active results set-istvis ari true. Baton. Ase damgvarat, chven gauzeret realurat connection string-i, romelsats gamoiqenebs chveni backend-is mkhare, imisatvis rom muaghtinos monatsemta bazebtan kavshiri da monatsemta bazebshi garkveuli informatsiis shenakhva. Ekha chventvis ari autsilebeli, rom radgan es connection-i shevkmenit, aseve shevkmnat iseti servisi, romelits ai am qualapers ukve shesadzlebels gaxtis, რომ კავშირის დამყარება შესაძლებელი იყოს ჩვენსა და უკვე მონაცემთა ბაზას შორის. ამისათვის მე უნდა დავამატო students app-ში მაგალითად ესეთი ფოლდერი, რომელსაც დავარქმევ, დავუშვათ database. და მასში შევქმნი ესეთ service, რომელსაც უწოდებ დავუშვათ application db context, როგორც ზოგადად ვიქცევი ხოლმე. ეს არის ჩვენს მიერ შექმნილი კლასი, რომელიც სერვისას დავარეგისტრირებთ და ეხლა არის ჩვენთვის აუცილებელი, რომ რამენაირად ეს კლასი გავხდოთ ის კლასი, ანუ ის სერვისი, რომელსაც საშუალება იქნება, რომ დაამყაროს კავშირი მონაცემთა ბაზას შორის. ამისათვის დაგვჭირდება ჩვენი დაყენებული ლაიბრარიები, ანუ გამწადებული რაღაც ხელსაწყოები და ჩვენი ლაიბრარიებიდან ჩვენ დაგვჭირდება სწორედ DB კონტექსტი, რომელიც აა მოდი ვნახოთ. რომელიც ჩვენ უნდა დამოვიღოთ Microsoft Entity Framework Core-დან. აი გახსოვთ ის library, რომელიც ჩვენ დავაყენეთ და რომელიც მოცემული იყო აქ, რომელსაც გითხარით, რომ ნახავთ რა შეგჭირდება მეთქი. აი ეს library გამოვიყენეთ სწორედ იმისთვის, რომ ჩვენი კლასისთვის მიგონიჭებინა ახლა უკვე ის ფუნქციონალი, რომ მას შეძლებოდა მონაცემთა ბაზებთან კავშირის დამყარება. ეხლა აუცილებელია რომ დავწეროთ მასში შემდეგი ლოგიკა. დავწეროთ მისთვის კონსტრუქტორი, რომელშიც ვეტყვით, რომ დავწეროთ და ესე უფრო კარგად დავხსნით, ეხლა ძერად ლაპარაკშობია. ჩვენი აი ამ კლასის DB context option-ის ობიექტი, option-ი, რომელიც generic-ში ტიპად იღებს application DB context, უნდა გადაეცემოდეს სწორედ base, რომ საბოლოოდ მივიღოთ აი ეს სურათი და ეს ფუნქციონალი, რომელზეც წერავ საუბრობდით, რომ შესაძლებელი იყოს CRUD-ის ტიპის ოპერაციების ჩატარება ჩვენს მონაცემთა ბაზაზე. რადგან უკვე ჩვენ სერვისით შევქმნით, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელი იქნება, რომ დაუკავშირდეთ მონაცემთა ბაზას, აუცილებელია, რომ startup file-საც უთხრათ ამ ყველაფრის შესახებ, რადგან startup file-ში არის წარმოდგენილი კონტეინერი, რომელიც ყოველთვის არის ცნობილი როგორც dependency injection-ის კონტეინერი,
რომელიც გვთავაზობს ძალიან ბევრ benefits და features, რომ ჩვენი კოდი მაქსიმალურად flexible იყოს, მარტივი გამოსაყენებლად და მარტივი იყოს შემდეგ რაღაც ჩვენი შექმნილი დაუშვათ DB context-ის application DB context, რომელიც სერვისი შექმნით, ან თუნდაც სხვა სერვისების, რომელიც შემდეგ უნდა დარეგისტრირდეს და რომელსაც repositories უწოდებთ, მათი სერვისებში დაინჯექტება ისე, რომ აი ამ ser dependency injection-ის კონტეინერმა შეგვიქმნას ხოლმე მათი ობიექტები, ანუ ინსტანსი, როგორც პროგრამისტები უწოდებთ. ახლა აუცილებელია რომ დავწეროთ აი აქ შემდეგი კოდის ფრაგმენტი, რომლითაც მოვახდენთ აი ამ სერვისის dependency injection-ის კონტეინერისში ჩვენი DB კონტექსტის ჩამატებას. DB კონტექსტს ახაც უნდა გადავწერთ ახლა ტიპად generic-ად ჩვენი application DB კონტექსტი და განუსაზღვროთ მარტივი ლოგი options use SQL server pet რომელი პეკეჯი გამოვიყენებთ Microsoft Entity Framework Core რომელიც ასევე გვაქვს დაყენებული ჩვენ როგორც ერთ-ერთი library გავაგრძელოთ და ჩვენ აი ამ SQL server-ს უნდა უთხრათ ახლა უკვე ლინკი connection string-ისთვის რომელთანაც კავშირი უნდა განიცადოს. აი ეს connection string შეიძლება ძალიან ბევრი იყოს. შეიძლება ლოკალური არ იყოს, გლობალური იყოს, გლობალში იყოს კავშირი, ანუ გლობალურად ქონდეს რაღაც database-ი ატურთული. თუმცა რადგან ამ შემთხვევაში ჩვენ ლოკალურად მუშაობთ, ამიტომ გავწერეთ ჩვენს connection string-ში ჩემი ლოკალური სერვერის მისამართი აი ამ მონაცემთა ბაზისთვის. ახლა უნდა გავწერო აი აქ ის სკრიპტი, რომელიც დამაკავშირებს იმ connection string-თან, რომელიც upsetting.json-ში გავწერე. configuration წერტილი get connection string, ანუ დაიბრუნე connection string-ი, კავშირი string-ი, რომელიც არის იგივე სახელით, რაც აი აქ უწოდე მას. default connection აი ამ სკრიპტების გამოყენებით მე უკვე შევძელი ის, რომ ჩემი სერვერული აპლიკაცია დავაკავშირე მონაცემთა ბაზებთან. შედეგის ნახვა, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია და რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ვიხილავთ კიდევაც. უბრალოდ აუცილებელია, რომ შევშეგნოთ რაღაც ყალიბი, რომელსაც შევინახავთ შემდეგ მონაცემთა ბაზაში. ჯერჯერობით მოდი მივყვეთ აი ამ პროცესს და შევქნათ შესაბამისი ყალიბი, ანუ მოდელი, როგორც მე მას უწოდებთ. უწოდებ იმისათვის, რომ ინფორმაციის შენახვა უკვე იყოს შესაძლებელი მონაცემთა ბაზაში. კარგი. მოდი შევქნათ ახლა ფოლდერი, რომელსაც დავაქმევ models, ასე ვთქვათ. და models-ში უკვე შემიძლია, რომ შევქნათ ჩემი რაღაც ყალიბი, რომელიც კლასი არის რეალურად ყალიბს, იმიტომ ვეძახი რომ მარტივად იყოს ახკმადი ყოველთვის და შევქნა მაგალითად სტუდენტის ტიპის ყალიბი. სტუდენტის ტიპის კლასი. აი ამ სტუდენტის ტიპის კლასში უნდა შევიტანო ყველა ის მახასიათებელი, რა სტუდენტს ახასიათებს. მაგალითად სახელი, გვარი, ასაკი, ჯენდერი, ანუ სქესი, უნივერსიტეტის სახელი, სადაც სწავლობს, ფაკულტეტის სახელი, GPA და ასე შემდეგ. მოდი ეს ყველაფერი შევიტანოთ ახლა ჩვენ სტუდენტში, რაც ჩამოთვალეთ. დავიწყოთ სახელით. ყარი university name. და როგორც გითხარი, ჯენდერის მახასიათებელი.
კი ბატონო, ჩამოწერთ ახლა ყველა ის მახასიათებელი, რომელიც შეიძლება რომ სტუდენტს გააჩნდეს. ნუ ამაზე რა თქმა უნდა ბევრად მეტი არის, თუმცა ჯერჯერობით ესეც საკმარისი არის, შეგვიძლია უშუალოდ შე აი ამ პროპერტიებზე ვიმუშაოთ და რადგან ჩვენ აი ეს მოდელი უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ მონაცემთა ბაზაში შენახვა შეიძლებოდეს, აუცილებელია რომ ჩვენს აი ამ კლასს განუსაზღვროთ ის სახელიც, რომელიც მონაცემთა ბაზაში მას უნდა დაერქვას. და ასევე მახასიათებელი, რომელიც უნიკალური იქნება მას ყველა სტუდენტთან შედარებით. Ну, name-ი არის დიმახასიათებელი, რომელიც ბევრ სტუდენტს შეიძლება ქონდეს საერთო. Surname-იც, age-იც და რა თქმა უნდა უნივერსიტეტის სახელი, ფაკულტის, gender-იც და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ხდება ხოლმე ასე, რომ მოკლედ ბევრ ადამიანს ერთად იგივე საერთო მახასიათებლები აქვს. ამიტომ ამ ყველაფერს ჩვენ ვერ გამოვიყენებთ, რაც გავიტანეთ: name-ი, surname-ი, age-ი, university name-ი და faculty name-ი ან gender-ი. აუცილებელია, რომ ჩვენ შემოვიტანოთ ესეთი ხელსაწყო, რომელიც არის ID. და მოდი ახლა ჩვენ ID-ს უწოდოთ K. რადგან ის იყოს auto increment, ანუ ყოველ შექმნაზე, ჩვენი სტუდენტის ყალიბის მოდელის შექმნაზე ID-ს მახასიათებელიც ერთით იზრდებოდეს, რადგან ერთმანეთს არ დაემთხვეს ეს IEP და საბოლოოდ ის სურათი მივიღოთ, რომელიც ჩვენთვის არის აუცილებელი, რომ საბოლოოდ მივახციოთ და დავინახოთ. მოდი ახლა ვთქვათ, რა არის სტუდენტისთვის აუცილებელი, ან სტუდენტის მოდელს რა უნდა გააჩნდეს აუცილებლად. სახელი, რა თქმა უნდა, სტუდენტს უნდა გააჩნდეს. Ну, რა თქმა უნდა, გვარიც უნდა გააჩნდეს. სხვანაირად ეს მახასიათებელი არ იქნება. ანუ სტუდენტის სხვანაირად მე არ წარმოვიდგენია, რომ არსებობდეს. გონი age-ის მახასიათებელიც აუცილებელი არის სტუდენტისთვის, მაგრამ შეიძლება რაღაც ხრი უგულებელ ყოთ და არ იყოს აუცილებელი მისი მხრიდან, რომ age-ი შემოვიტანოთ. ამიტომ არ დავაწერ მას ესეთ ატრიბუტს, რომელიც არის required-ი და რაც რეალურად ითხოვს აუცილებლად ჩვენი სოფტიდან, რომ იყოს შემოტანილი name-ის და surname-ის მახასიათებელი, თორემ მოხდება შეცდომა და ინფორმაციის შენახვას ჩვენ ვერ მოახერხებთ მონაცემთა ბაზაში. კარგი. Age-ი გამოვტოვოთ. გონი სტუდენტი უნივერსიტეტის გარეშე არ არსებობს, ამიტომ required-ში გავიდნენ აქ. და გონი ფაკულტეტისთვისაც არ არსებობს. თუმცა ფაკულტეტზე შეიძლება დაუფიქრდეთ, იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე ამ ფაკულტეტების სრულება, შეიძლება საერთოდ არც ერთ ფაკულტეტსაც აღარ ეკუთვნოდე და მე რეგიონზე სადაც საბუთების გადატანა და იმ ფაკულტეტზე სწავლის გაგრძელება, ამიტომ faculty name-საც არ დავარეგისტრირებ როგორც required-ს. ანუ აუცილებელი შემოსატანი ველები, რომელიც არის, ეს არის სახელი, გვარი და უნივერსიტეტის სახელი. Ну, თუ მაინცამაინც აუცილებელი იქნება, required-ს faculty name-საც დავადებთ და ისიც აუცილებელი გახდება შემოსატანად. რა ვიცი, თქვენი აზრი გამომდით, ალბათ თქვენი ფილინგის დონეზე, როგორ ფიქრობთ, აუცილებელია რომ faculty name-საც required-ი ქონდეს თუ შეგვიძლია რომ აი ეს ლოგიკით გავაქცეოთ. შეგიძლიათ ჩატში მომწეროთ თქვენი აზრი და ამას გავითვალისწინებ, რა თქმა უნდა. აი, რადგან არავინ არ ვაქტიურობთ, მაშინ გავაგრძელებ მოდი ამ ლოგიკით. და სტუდენტის მოდელის შექმნა, ასე ვთქვათ, დამთავრებული გვაქვს ჩვენ ყალიბის, რომელიც საბოლოოდ შეივსება ხოლმე შესაბამისი ტიპის ინფორმაციებით. მოდი ახლა ჩვენი კლასის შესაბამისი სტრუქტურა შევქნათ მონაცემთა ბაზაში. ბაზა, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, არის რელაციური მონაცემთა ბაზა, რომელიც აწყობილია თეიბლების მიხედვით, ანუ რაღაც კონკრეტული რელაციების მიხედვით და ჩვენს მის სტანდარტებს უნდა დავემორჩილოთ და მასში დავარეგისტროთ ყველა ის კლასის შესაბამისი ტიპის სტრუქტურა, რომელშიც გვინდა რომ დავუშვათ მონაცემების შენახვა იყოს შესაძლებელი. მაგალითად, აი მაგალითის ზონაზე მაქვს სხვა მონაცემთა ბაზა, აი აქ მოთავსებული, რომელიც არის დაუშვათ Spark Z და მასში არის ერთ-ერთი თეიბლის სახელი National Park. National Park-ი არის შესაბამისი ტიპის რაღაც
ცხრილი, ცხრილი სტრუქტურა, რომელიც ჰქონდა მე C# ხარეს და მისი შექმნა გახდა აუცილებელი, რადგან მოეცა უკვე ჩვენს ბაზას საშუალება იმისა, რომ შესაძლებელი ყოფილიყო მასში ინფორმაციების შენახვა. კარგი. ანუ მივხვდით ხო, რატომ გჭირდება ახლა ჩვენ, რომ ჩვენს ბაზაში, რომელიც ჯერჯერობით აქ დარეგისტრირებული საერთოდ არ არის, შევქნათ ჩვენი მონაცემთა ბაზაც და შევქნათ შესაბამისი რაღაც ცხრილი table. ამისათვის აუცილებელია ხარო გავმოვიყენოთ ჩვენი application db კონტექსტი. გადავიდეთ მასში და დავარეგისტრირეთ ესეთ ფილდად property-ს უბრალოდ public db set. დაამატე მოკლედ time database-ში სტუდენტის ტიპის ცხრილი სტრუქტურა. მოდი აი ტეიბლსაც უწოდოთ სახელი. Students. მე ახლა უკვე რაღაც გარკვეულ წერტილს მივაღწიე, საიდანაც შემიძლია ახლა უკვე მუშაობის გაგრძელება. შემიძლია ახლა უკვე, რომ ჩემს მონაცემთა ბაზაში შევქმნა ჩემთვის უკვე რაღაც ბაზა DB, როგორც აი კატალოგ DB არის ფარგზეტი ან ანიმალი. და შეგნით დავარეგისტრირო უკვე აი ეს students ცხრილი table. ამის გაკეთება მე შემიძლია tools ხელსაწყოს გამოყენებით, რომელშიც არის nugget package manager-ი, package manager console-ი და შემიძლია აი ამ script-ით შევქნა ჩემი ბაზა და ჩემი table. სტრუქტურა რეხა, რომელსაც მე ვიყენებ და სტანდარტი, რომელსაც მე მივსდევ, ანუ კოდიდან ბანოცებთა ბაზის შექმნა და რაღაც ცხრილის შექმნა არის code first-ით. მონაცემთა ბაზის შექმნა და table-ების დარეგისტრირება. საკმაოდ აქტიურად გამოყენებადი არის code first-ით შექმნილი მონაცემთა ბაზები, საკმაოდ მოსახერხებელიც არის და ბევრი დეველოპერი იყენებს სწორედ მას. სკრიპტი, რომლის მეშვეობითაც შემიძლია რომ ჩემი მონაცემთა ბაზა დავარეგისტრირო, არის შემდეგი. Add migration. Миграция დავამატო, ანუ რომ გადავიტანო ჩემი უბრალოდ შექმნა up-down რაღაც ფუნქციები, რომელიც გადათარგმნიან აი ამ ჩემი კლასის სტრუქტურას და არამხოლოდ კლასის სტრუქტურას, მთლიანად აი ამ application db-სას და მონაცემთებასაც ჩემი ქმნია და შემდეგ აუცილებელი იქნება, რომ ეს ყველა change-ები ავსახო და ვაუპდეითო ჩემი მონაცემთებაზე და იქ შევქნა უკვე ჩემი რაღაც სივრცე. მონაცემები შესანახად. Add migration სჭირდება კომენტარი. Add migration და დავარქოთ მაგალითად student model added. და როცა როგორც გითხარით, up და down ფუნქციებში დაგენერირდება უკვე აი ეს სტრუქტურა ჩემი მოდელის, შემიძლია ახლა რომ გავუშვათ შემდეგი ბრძანება update database, რომელიც უშუალოდ დამიაპდეიტებს მონაცემთა ბაზას და შემიქნის შესაბამის ტიპის ბაზასაც და ცხრილსაც, რომელიც მე მაქვს სტუდენტად. ცოტა ხანი დაუცადოთ ახლა რაღაც რო ჭირდება ხოლმე ამას და კი ბატონო, ყველაფერი დამთავრდა. წარმატებით დაბრუნდა დანი, ანუ success-ი არაფერი არ გაწითლდა და შემიძლია ახლა მე უკვე რომ შედეგი ვნახო, ჩემი აი ამ მუშაობების, რომელიც აქამდე ჩავატარე. გავხსნა მონაცემთა. აი ეს SQL Management Studio და უკვე ნახეთ თუ დავარეფრეშებ ჩემს მონაცემთა ბაზას. გამოჩნდება student app db-ც. student app db, რომელიც ან მე შევქმენი script-ის მეშვეობით, code first მიდგომის მეშვეობით. შემიძლია ახლა student app db-ს ჩამოშალო და ნახავ რომ შექმნილი არის ის table-ით, tables folder-ში, რომელიც ახლა მინდოდა რომ შემეკნა student table. ჯერჯერობით student table-ი ცარიელი არის, მასში ინფორმაცია არ არის ჩაწერილი, რადგან ახლა დავარეგისტრირე ახლა შევქმენი და ახლა უკვე შემიძლია რომ აი ამ სივრცეში დავწერო რაღაც, ამ სივრცესთვის დავწერო რაღაც სერვისები, რომელიც მომცემს საშუალებას იმისა, რომ მასში შევინახო ხოლმე ინფორმაციები, ამოვიკითხო ხოლმე, დავააპდეითო ან სულაც წავშალო. მოდი ახლა ამას ჩავხურო. Migration-ის ფოლდერი
თვითონ აი ამ კონსოლმა დამიგენერირა ჩემი database folder-ის გარეთ და უმჯობესი იქნება თუ ეხა migration-ს ჩავამატებ database folder-ში აი ესე drag and drop-ით და ეხა უკვე რაღაც უფრო სტრუქტურიზებული სქემა მაქვს. ეხა წავიკითხე შენი კითხვა, კი, აქამდეც ჩაგვიტარებია ჩვენ ლექციები, ეს უკვე რიგით მეოთხე ვებინარი არის. წინა ვებინარები შეეხო front-end development-ს და ავაწყეთ გარკვეული აპლიკაციები, ვებაპლიკაციები front-end-ზე დაფუძნებული, როგორც native ტექნოლოგიებით HTML, CSS და JavaScript-ით, რომელშიც გამოიყენეთ ES6-ის და პროცედურული მხარეც, ასევე შევეხით Angular-ის ტექნოლოგიასაც და Angular-ის ტექნოლოგიის გამოყენებითაც შექმნით რაღაც მარტივი აპლიკაცია, რომელიც საბოლოოდ რაღაც API-ებს, ანუ სერვერულ მხარესაც დაუკავშირეთ string-ებით, connection string-ებით, როგორც აი აქ გავწერეთ, თუმცა ეს ცოტა უფრო განსხვავდება ლოგიკურად. და სავარაუდოდ ეს ყველაფერი დაიდება, შესაძლებელი იქნება თქვენთვის, რომ გადახედოთ აი ამ სალექციო მასალებს. კარგი. რაღაც სურათი უკვე მაქვს მიღებული, ხო? რაღაც სურათი მაქვს მიღებული, რომლის მეშვეობითაც უკვე შემიძლია, რომ ინფორმაციები შევინახო მონაცემთა ბაზაში. თუმცა მე არ გამაჩნია არანაირი ხელსაწყოები, რომელიც აი ამ ყველაფრის საშუალებას მოცემს. ანუ არ მგამაჩნია ამის თულები, სერვისები, რომელსაც მიუმართავ და რომელსაც ვეტყვი, რომ დაუშვათ ჩაწერე ინფორმაცია მონაცემთა ბაზაში, ან ამოიკითხე, ან დააპდეითე, ან სულაც წაშალე. ანუ აუცილებელია, რომ ეხლა ეს ხელსაწყოებიც მე შევქმნა, ანუ დავარეგისტრირო. სერვისები, რომელსაც ეწოდება რეალურად რეპოზიტორები. შევქმნათ მოდი ფოლდერი ახლა, რომელსაც უწოდებ მე services. აი ამ services ფოლდერში შევქმნი კიდევ ერთ ფოლდერს, რომელიც იქნება abstractions-ის, ანუ აბსტრაქტული დონის შესაქმნელად, რომელსაც ჩვენ ინტერფეისების გამოყენებით შევქმნით. და გარეთ იქნება უკვე იმპლემენტაციის დონე, სადაც აი ამ ყველაფრის იმპლემენტაციას მოვხდით. ანუ როგორც გითხარით, ჩვენთვის არის აუცილებელი, რომ შევქმნათ რაღაც ხელსაწყო თული, რომლის გამოყენებითაც ჩვენ შევძლებთ აი ამ CRUD-ის ტიპის ოპერაციების განხორციელებას. Create-ის, read-ის, update-ის და delete-ის. მოდი დავარეგისტროთ მასში ჩვენი პირველი ინტერფეისი. დავიცოთ ესეთი interface aggregation-ი მიდგომა, რომელსაც solid-ი გვეუბნება და ზოგადად clean code-ი გვეუბნება. და დავარეგისტროთ მასში ინტერფეისი, რომელსაც დავარქმევ მაგალითად i student repository-ს. i student repository არის ინტერფეისი, რომელიც მოვათავს ყველა იმ მეთოდის სახელი და დასაბრუნებელი ტიპის, რა თქმა უნდა, მისაღები პარამეტრიც, რომელსაც საბოლოოდ იმპლემენტირებას გაუწევ უკვე კლასის დონეზე. ანუ კლასში გაუკეთებ ამ ყველაფერს იმპლემენტირებას, ანუ ლოგიკას დავწერ სწორედ კლასში. დავწეროთ მეთოდები. გვჭირდება როგორც თქვით, შექმნისთვის, ხო? create student. რომელიც პარამეტრების სახით, რა თქმა უნდა, მიიღებს სტუდენტის ტიპის ობიექტს. გვჭირდება ასევე read-ი, ანუ ამოკითხვა. ამ მეთოდები ასინქრონული უნდა იყოს, ამიტომ სწორედ async-ს უწერ საბოლოოდ ყველა მეთოდს სახელში, create student async, read students async, get student by id async და ასე შემდეგ. ანუ უბრალოდ get students async. მოდი ახლა ისეთი ფუნქციას დავარეგისტროთ, რომელიც ID-ის მეშვეობით დაგვიბრუნებს ხოლმე სტუდენტის ტიპის ობიექტს. Get student by ID async. Update-ისთვისაც რა თქმა უნდა, როგორც ეღა ვახსენეთ, ეს ოპერაციაც უნდა იყოს შესაძლებელი, ამიტომ დავამატებთ task. კიდევ ერთი მეთოდი წაშლისთვის.
და ვარეგისტრირებ იმ მონაცემს, რომელიც უშუალოდ მე უნდა გამოვიყენო, რადგან ცვლილებები აქვს ახლა მონაცემთა ბაზაში, ეს არის save async. ანუ შეინახე ყველა ცვლილება, რასაც მე გამოვახორციელებ მონაცემთა ბაზაში, თითოეული აი ამ ფუნქციონალის გამოძახების შემდეგ. კაი, რადგან ჩვენი ინტერფეისი უკვე შექმნით, შეგვიძლია რომ გადავიდეთ ახლა მისი უკვე იმპლემენტირების ზონაზე, ანუ კლასზე და კლასში გავუწიოთ აი ამ ყველა მეთოდს იმპლემენტირება, ანუ ლოგიკის განსაზღვრა. ან რეპოზიტორი არის კლასი, რომელიც უნდა იყოს შვილობილი, ანუ inheritance გამოვიყენებ ახლა OOP პრინციპის ერთ-ერთი მთავარ პრინციპს, რომელიც ასე გვიმარტივებს საბოლოოდ მუშაობას და გავხდი სტუდენტს რეპოზიტორის, აი სტუდენტ რეპოზიტორის შვილს. როგორც გითხარი, სტუდენტ რეპოზიტორიში, უბრალოდ აი სტუდენტ რეპოზიტორიში ჩვენ შევქმნით ფუნქციების რაღაც მოცემულობა, ჩამოწერეთ ყველაფერი ტანის garaში, ანუ აბსტრაქტულად დავარეგისტრირეთ ფუნქციები, აბსტრაქტული ფუნქციები შევქმნით, რომელსაც არანაირი ტანი არ გააჩნიათ, ანუ მნიშვნელობა, ლოგიკა, რომელიც უნდა გადავტვირთოთ, ანუ იმპლემენტაცია გავუწიოთ და დავწეროთ მათი ლოგიკა უშუალოდ კლასში. აი ხომ დავიწყოთ და გადავტვირთოთ, ანუ ტანი უნდა დავუწეროთ თითოეულ აი აქ ჩამოთვლილ მეთოდს. ამ ყველაფრის გაკეთება, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნება თუ რაიმე ხელსაწყო არ გვექნება, რომელიც მონაცემთა ბაზებთან დაგოკავშირებს, ხო? მონაცემთა ბაზასთან, რომელიც უნდა გამოვიყენოთ კავშირისთვის, რომ ინფორმაციის შიგნით შევინახოთ. ჩვენ კი დავწერთ ლოგიკას, როგორ უნდა შევინახოთ, მაგრამ გვჭირდება გზა რაღაც. მოცემულობა, რომელსაც ვეტყვით, რომ აი ეს წაიღე და შეინახე სტუდენტების კოლექციაში. ანუ სერვისი ამისთვისაც. სერვისი, რომელიც სპეციალურად ამისთვის დავარეგისტრირეთ, არის application db context. ჩვენ გვჭირდება რეალურად, რომ აი აქ კონდეს application db context-ის ობიექტი, ანუ ინსტანსი, მარტივად რომ უწოდოთ და გასაგებად რომ უწოდოთ, და აი ამ ინსტანსს უნდა, ამ ინსტანსის სტუდენტების პროპერტის უნდა მიმართოთ ხოლმე და მაშინ უნდა შევინახოთ ხოლმე, ან ამუშავოთ ხოლმე, ან დააპდეიტოთ ხოლმე, ან წამოვიღოთ ხოლმე მონაცემები. ეხლა მე მჭირდება, რომ სტუდენტ რეპოზიტორიში წავიდე და შევქნა ცდი ცვლადი. Private read only. რომელშიც ინსტანს, ანუ ობიექტს გამოყოფს თვითონ ჩვენი სტარტაპ ფაილში მოთავსებული configure service-ებში ჩვენი სერვისის კონტეინერი, dependency injection-ის კონტეინერი. Dependency injection-ის IO containers, ესე უწოდებენ ხოლმე სწორედ პროგრამირებაში. საკმაოდ პოპულარული არის მისი გამოყენება, აქტიურად გამოიყენება არამხოლოდ ASP.NET-ის პროექტებში, არამედ სხვა პროექტებშიც, ბევრი თავის იმპლემენტირებასაც კი თავაზობს IAM კონტეინერის და მოკლედ უმჩობესი არის, რომ ეს კონტეინერი შემოვიტანოთ ხოლმე და უნერგოთ ჩვენ აპლიკაცია, შეადგენ დიდი ბენეფიტი შემოგვს. გებოთან. ახლა მოდი დავარეგისტრიროთ კონტეინერი და dependency injection-ის კონტეინერი, service-ის კონტეინერი. კონსტრუქტორში დაგვიინჯექტებს, ანუ შემოგვიტანს აი ამ instance application db context-ის და შევძლებთ რომ ნიშნულობა მივანიჭოთ ჩვენს db context-ს სწორედ აი ამ გზით. იბოთო. რადგან უკვე ჩვენ მივიღეთ ის შედეგი, რის მიღებაც გვინდა და შესაძლებელია უკვე რომ სერვისის კონტეინერიდან მოხდეს დაინჯექტება, ანუ შემოტანა აი ამ ინსტანსის application db context-ის, შემიძლია უკვე დავიწყო მუშაობა თითეულ მეთოდის ტანზე. მოდი დავიწყოთ პირველი, ყველაზე მარტივი, save async-თან, რომელიც უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ცვლილებები შევინახოთ ხოლმე მონაცემთა ბაზაში. დავწეროთ ლოგიკა. როგორც გითხარით, ჩემი მეთოდი უნდა იყოს ასინქრონული, ანუ async-ს მივწერ წინ მეთოდს.
Okay, try checkchis blockers and system are warm of the spaces tau handle exception handling is of cargat from this that's only chempochi to catch him of the badaugin false and two exception in caistrole one chestum of the chain application tau which are master tau of the progress false and operates chestrule firm of the tarma a bit ხოლო თუ არ შესრულ არ მოხდება, მაშინ შევამოწმებ რა საბრუნებს რეალურად ის შედეგი, რომელიცაც ქვია DB context save changes async. Ну, მისი დაბრუნებული მნიშვნელობა მოკლედ ეს სერვისი ჩვენი ფუნქცია აბრუნებს რიცხვით ტიპის მნიშვნელობას. Თუ დაბრუნდა 0-იანი ან 1-იანი, ეს კარგი არის, ანუ წარმატებით შესრულდა ყველაფერი. Ხოლო თუ სხვა მნიშვნელობა დაბრუნდა, მაშინ ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაც არ მოხდა კარგად, წარმატებით არ მოხდა ინფორმაცია. ვერ შევინახეთ, ამიტომ ესეც უნდა შევამოწმოთ ჩვენ, რომ არ დაგვეპაროს არანაირი ნიუანსი, რომ ინფორმაცია არ დავკარგოთ ესე ჰაში. ეს თუ დაბრუნდება 0 ან 0-ზე მეტი მნიშვნელობა, ეს არის true ჩემთვის. Ან წარმატებით მოხდა ყველაფერი, შენახვა, ხოლო თუ დაბრუნდება 0-ზე ნაკლები, ეს რა თქმა უნდა ნიშნავს წარუმატებლობას და რაღაც ინფორმაციები, ანუ დაუკარგეთ და ვერ შევწერით მომცემთა ბაზაში შენახვა. Მოდი ახლა დავიწყოთ იმპლემენტირება პირველი, ყველაზე მარტივი, create-ის, create student async-ის. Create student async-ის დანიშნულება უბრალოდ რომ შეინახოს ინფორმაცია ჩვენს აი ამ table-ში. DB context, წერტილი students add async, asynchronous-ად დავამატებ მასში items და რა თქმა უნდა შევინახავ აი ამ ცვლილებასაც, როგორც ვთქვით, save async ფუნქცია სწორედ აი ამისთვის უნდა გამოვიყენოთ, ხოლმე რომ ასინქრონულად შევინახოთ ყველა ის change-ები, ცვლილებები, რომელიც განხორციელდება ჩემი კოდიდან მონაცემთა ბაზაში. Მოდი ახლა დავწეროთ delay-ი მაგალითად, delay student async. ესეც ასინქრონული ფუნქცია, როგორც ყველა აქ ჩამოთვლილი. დავწეროთ მასში DB context, წერტილი remove და გადავწერთ item-ი და შევინახოთ ეს ცვლილებებიც save async ფუნქციის გამოყენებით. იბატონო, გავაგრძელოთ ხა და გავაგრძელოთ მუშაობა ჩვენს getStudentById async-ს. ანუ ჩვენ აი აქ რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ აქ უნდა გავაკეთოთ ის, რომ როცა გადმოგვცემს frontend-ი ესეთ request, რომელიც წამოიღებს სტუდენტის ID-ს, ანუ უნიკალურ მახასიათებელს, ჩვენ ამ ID-ს მიხედვით შევძლოთ მოძებნა ჩვენს table-ში შესაბამისი სტუდენტის და ის დაუბრუნოთ fronts. დავწეროთ ეს ფუნქციით. return db context წერტილი animal students უპირველეს first or default async, ესეც ასინქრონული გამოვიყენოთ, მოდი. და გადავცემ ლოგიკას, თუ გადმოცემული ID გაემთხვევა სტუდენტის ID-ს, მაშინ მაგ შემთხვევაში და დააბრუნო. return ნაო შეცდომა დავუშვი ხა. await-ის დაწერა და მოუწთო. ეს ასინქრონულ ფუნქციებში არ უნდა გაგვიპაროს ხოლმე, თორე სერიოზულ პრობლემებთან შეიძლება შევეჩეხოთ და გადავაწყდეთ. გავაგრძელოთ ახლა წერა getStudents async-ზე, აქაც საკმაოდ მარტივი ლოგიკა იქნება, რომელიც ასევე ასინქრონულად უნდა ჩავწეროთ. ბოლო მეთოდი, რომელიც გვინდა რომ იმპლემენტირებული გავხავოთ, ანუ გადავტვირთოთ საბსტრაქტული მეთოდი, რომელიც ინტერფეისიდან წამოვიღეთ, ეს არის update. DB context წერტილი students წერტილი update და გადავწერთ პარამეტრების სახით ჩვენი ID. და არ დაგავიწყეს ახლა, რომ ყველა ცვლილება უნდა შევინახოთ და ავსახოთ ჩვენს მონაცემთა ბაზაში. ჩვენი ეს რეპოზიტორი უკვე გავამართეთ. S
სერვისი, რომლის გამოყენებითაც უნდა შევძლოთ ხოლმე ინფორმაციების შენახვა. აქ გაქვს მოცემული ყველა ის სერვისი, რომელიც აი ამ კრადის შესაკრელად იქნება აუცილებელი. ანუ კრადში კიდევ ერთხელ გავამახვილებ ყურადღებას, რას გულისხმობ. კრადში გულისხმობ იმას, რომ შესაძლებელი იქნება მონაცემების შექმნა, ანუ სტუდენტების შექმნა და ობიექტების შენახვა მონაცემთა ბაზაში, მათი ამოკითხვა, ანუ რიდი, კრ, ანუ create ready, update-ი, ანუ შეცვლა მონაცემების და delete-ი, ანუ წაშლა. CRUD. სწორედ ამას მოიესროს. რადგან ახლა შევქმნით ჩვენი უკვე რეპოზიტორი, მოდი ისიც დავა რეგისტრირო ჩვენ სტარტაპ ფაილის აი ამ სერვისის კონტეინერში, რადგან საბოლოოდ შესაძლებელი იყოს მათი კონსტრუქტორში დაინჯექტება მაგალითად კონტროლერების ხარეს, რომ უკვე აი ამ კონტეინერმაში დაგვიბრუნოს ხოლმე მათი ინსტანსები, რადგან მსგავსი ტიპით მუშაობა უფრო მარტივია და best practice-ი სწორედ აი ეს არის. მე იმას ვცდილობ რომ დავარეგისტრირო რომ აი ეს ჩვენი სერვისი, რეპოზიტორი ჩვენ აი ამ კონტეინერში რომ საბოლოოდ იყოს შესაძლებელი მათი წამოღება კონსტრუქტორში დაინჯექტებით თვითონ აი ამ სერვისის კონტეინერის მიერ, როგორც დაუშვათ დავწერეთ სტუდენტ რეპოზიტორში, რომ application db კონტექსტი გადაეცემა ჩვენს class service კონსტრუქტორში და აი ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი უკვე სერვისის კონტეინერი იქნება. და მასში დამატებული, რა თქმა უნდა, ეს call ფუნქცია, ფუნქცია კი არა და სერვისები, აი student repository და student repository. კი ბატონო, ესეც გავამართეთ. სერვისი თუ გვაქვს, ანუ ხელსაწყო გვაქვს, გზა გვაქვს, რითიც შეგვიძლია რომ შევინახოთ ჩვენს მონაცემთა ბაზაში ინფორმაცია, რა გადაგვჭა. დაგვჭა ის, რომ გავამართოთ ის მხარე, რომელიც ფრონტენდს მისცემს საშუალებას, რომ გამოაგზავნოს რეკვესტები HTTP კლიენტის მეშვეობით და აი ამ რეკვესტების შესაბამისად შესაძლებელი იყოს ინფორმაციების შენახვა, ამოშლა, დააპდეიტება და წაკითხვა. მოდი კონტროლერებში ან ჩვენ მივდივართ ხა კონტროლერების ხარეს. კონტროლერებში რეგისტრირდებიან ესეთი ფუნქციები, რომელიც სწორედ აი ამ ყველაფერზე არიან პასუხისმგებელი. რომ შესაძლებელი იყოს მათი მეშვეობით რაღაც სერვერის აწევა, რომელიც რაღაც ლინკს დაგვიბრუნებს ხოლმე, როგორც გვიბრუნებდა ხოლმე მაგალითად ფრონტენდზე, როგორც ვიყავით, სხვა ზა სერვერები, მაგალითად რიკი და მორტის დატას, ვეზერ ფორკასტის დატას, ჯოუქების დატას, ანიმეების დატას, რომელიც ჩვენ უკვე ვიხილეთ და სწორედ ჩვენი ისეთი სერვისი დავარეგისტრირებთ ფუნქციონალი, რომელსაც მსგავსი ოპერაციების განხორციელება შეეძლება. მე დავარეგისტრირებ ხა კონტროლერის ხარეს პირველ სერვისს, პირველ კონტროლერს, რომელიც იქნება API-ის ტიპის, იმიტომ რომ სწორედ API წარმოადგენს იმ ტექნოლოგიას, რომელიც რეკვესტებს იღებს, ამუშავებს, აგზავნის და ასე შემდეგ და თვითონ API-ის განხილვას უნდა ხეთ ჩვენ application programming interface წარმოადგენს სწორედ API და უნდა შევქმნათ API-ის ტიპის სერვისი ახლა ჩვენ. დავარეგისტრირებთ. ჩვენს აი ამ API-ის კონტროლერს დავარქვათ, მოდი student კონტროლერი, მოდი ვალიდური სახელი იქნება. შეიქმნება ახლა. და როგორც თქვით, აი შეიქმნა ჩვენი კონტროლერი. მოდი ახლა პატარა გასატესტი ფუნქცია დავწეროთ. მუშაობს თუ არა ჩვენი კონტროლერი? შეგვიძლია თუ არა მისი გამოყენება? მოდი დავწერ შემდეგ რაღაცას. დავწერ პირველ ფუნქციას, მაგალითად შემდეგნაირად. public ეს უბრალოდ example-ი არის, ანუ რეალურად აი ყველაფერს არ გავაკეთებ, რა თქმა უნდა, ამოვშრით. public დავუშვათ აი action result. get students
დავუშვათ ფუნქცია, რომელიც არის HTTP GET-ის ტიპის, ანუ GET-ის ტიპის requests მიიღებს ხოლმე, მხოლოდ ის, და მასში იყოს ლოგიკა, რომ ბრუნდებოდეს მაგალითად რაღაც ობიექტები. Ai weather forecast-ის კონტროლერიდან მოდი ვისესხებ აი ამ ობიექტებს, რომელიც აქ ბრუნდება, თუ შეგვიძლია რა თქმა უნდა. Tu ar da ceva nihelit ce ucna taies studentist episodii. Nu ce am nihelit ce ucna, am o apărăt strutul iar icneba. Am asat este tot pachet, ideu de ideu ca un meure, ca realul la ai se armovit sevit, meu vreau tot minta bawinaho, mișa ops tu ara chemi controller. Da, și am zilele tu ara, masă, dau ce tro, GET-ის ტიპის request-ი გამოხორციელ. Ideu რა ტიპის ინფორმაციები ქონდა მოცემული. Მოდი გადავალოთ თვალიობა ჩვენ სტუდენტის ტიპის მოდელს. University name, კონი მეტი არაფერი, კი ბატონო, ავუწყოთ. Კარგი. Მოდი ახლა აი ამას დავამატებ, ასე ვთქვათ, კოლექციაში. Ამდენი ჯერ იყოს ეგ ჯერ საკმარისი იქნება. Ანუ კიდევ ერთხელ გადავაკოპირებ ამას. Სხვა გამოდივიდა, მაგრამ არ აღშავს და დავაბრუნებ მას. Return box status-ში გავიტან, რა თქმა უნდა, აი ამ students კოლექციას. Ეხლა მე უნდა მივიღო ის სურათი, რომ უკვე ეგონა იყოს შესაძლებელი, რომ ნახო სურათი ბრუნდება თუ არა HTTP GET-ად, ანუ GET-ის request-ზე ჩემი სტუდენტების ობიექტები. Მოდი ავწიო ჩვენი სერვერი, ისევ და ისევ F5 დავაჭიროთ, როგორც წეგან მოვიკეცი. Და ხედავ, ჯერჯერობით forecast-ი დაბრუნდა ის. Როგორ შევიდე ხა ჩემ კონტროლერში? ჩემი კონტროლერი ხო სტუდენტ კონტროლერი არის და არა weather forecast-ი. ნახეთ, მოცემული არის თითეული კონტროლერის ზემოთ როუტი, რომელზედაც შეგიძლიათ რომ ეს კონტროლერი იხილოთ. მაგალითად, პატერნი, რომელზეც ეს გთავაზობს, არის /API/ და კონტროლერის სახელი, ანუ სტუდენტი. ანუ მე რო ამ პატერნს გავყვე, უნდა დავწერო /API/ student. ჯერჯერობით არაფერი არ დამბრუნდა. ჩემი სერვერი ხო ისე მუშაობს, გაშვებული. Რაღაც პრობლემა არის. Ანუ ვერ შევძელი ინფორმაციის მიღება. Student. Მოდი გადავიდეთ თავიდან ცდი. Აჰა. Ნუ შევძელი დაბრუნება, ეს უკვე კაი არის. დავიბრუნე მოკლედ ის მონაცემები, რომელიც ეგან მე დავარეგისტრირე, რა თქმა უნდა, ხელით და ეს ყველაფერი რეალური არ არის, უბრალოდ ტესტინგისთვის. Ანუ მე შევძელი რომ GET-ის request-ი გამეკეთებინა და ინფორმაციები დამებრუნებინა, წამომიღო. Რა თქმა უნდა, ეს უკვე მაგარია, ანუ ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ შემიძლია მუშაობა გავაგრძელო და შევქნამ ის ყველა ტიპის მეთოდი, ასე ვთქვათ, რომელიც ყველა HTTP request-ზე იმუშავებს, მაგალითად GET-ზე, POST-ზე, PUT-ზე და DELAY-ზე, რომელიც აი ამ კრაც უკვე რეალურს გახდის. კი ბატონო, დავიწყოთ მოდი მუშაობა. გავთიშავე ხა ისევ სერვერს. აი ამ ყველაფერს რაც შეგნით მოხ ჩაწერილი ამოუშლი, რადგან ეს ისე არ უნდა ეწეროს და დავიწყოთ მუშაობა. პირველი მუშაობა დავიწყოთ მოდი იმით, რომ ინსტანსი ან ობიექტი შევქნათ ჩვენი ამ რეპოზიტორიის, რომელიც წერან ვახსენე, რომელიც უნდა გამოიყენოთ იმისათვის, რომ ინფორმაციების შენახვა შეძლოთ მონაცემთა ბაზაში. Private read only, აი student repository. Როგორ ვიქცევით ახლა? ახლა ვიქცევით ისე როგორც მოვიკეცით.
ჩვენს რეპოზიტორის მხარეს კონსტრუქტორში უნდა მიუთითოთ რომ აქ უნდა ინჯექტებოდეს ჩვენი სტუდენტის რეპოზიტორის ინსტანცი ანუ ობიექტი რომელსაც შევინახავთ ტიპენ რეპოზიტორის ტიპის სლოტში სტუდენტ რეპოზიტორის სლოტში ამ ყველაფერზე პასუხისგებელი კიდევ გავიმეორებ, რომ არის service container-ი, IO container-ი, innovation of control container-ი, რომელიც გვაქვს მოთავსებული startup CS-ში. კაი. მოდი ახლა რეალურად დავწეროთ, რა უნდა ხდებოდეს HTTP GET-ის დროს. რეალურად დავწეროთ, მოდი ისე, რომ როგორც ასინქრონული იყოს ყველაფერი გაკეთებული student repository-ის ხარეს, აქაც ყველაფერი ასინქრონულად გავაგრძელოთ, ანუ ასინქრონულად წერა გავაგრძელოთ. async ამიტომ გამოვიყენე, ამიტომ გამოვიყენე სწორედ tasks. დავწეროთ უკვე ლოგიკა. აი ამ ფუნქციის. Voilà. დავუშვათ students udris await student repository get students async. და როგორ წერან დავაბრუნოთ ეს? OK, status up. Как стало бы мне часа написать? Нац, кони. Тул, а, ретронизация да могу И батон, вот я бы ехал сюда, туда добрундеба ан функции. Ну, хоть заинтересо. Цэга хо рагаца объектები брундебуда, ეხა რა დაბრუნდება, როცა table-ს არიელია. გასუფთავებული ვარ. გავტესტოთ. რაღაც აი ამ კონტროლერს მოდი თავზე პირდაპირ სახელს უწოდებ. Students, მაგალითად. როგორც მოცემულობა გვთავაზობს api/students რა გვბრუნდება? არაფერი. სიცარიელე. სიცარიელე, რადგან table-ი მონაცემთა ბაზების ხარეს გვაქვს ცარიელი, სუბტ. ჩვენ თუ ის არ შევავსებთ, ვერც ვერაფერს ვერ დავაბრუნებთ. ამიტომ აუცილებელია, რომ ეხა დავწეროთ ესეთი ფუნქცია, რომლის საშუალებითაც უკვე შესაძლებელი იქნება, რომ მონაცემების შენახვა შევძლოთ ჩვენს ბაზაში. კარგი. ანუ ჩვენ გვჭირდება ახლა ფუნქცია, რომელიც ჩაწერს ინფორმაციებს. ჩაწერისთვის ჩვენ უნდა გამოვიყენოთ HTTP POST-ის ტიპის ფუნქცია, რომელიც POST-ის ტიპის request-ებს მიიღებს ხოლმე და მათ დაჰენდულაზე იქნება პასუხისგებელი. და მოდი დავარქოთ ჩვენს აი ამ ფუნქციას, რომელიც ასევე ასინქრონული უნდა იყოს public async task აუშვათ აი action results create student რომელიც პარამეტრების სახით მიიღებს students აი ახლა მე დავუშვი დიდი შეცდომა. დიდი შეცდომა დავუშვი იმის გამო, რომ კონტროლერების მხარეს უშუალოდ ვიღებ ისეთი ტიპის ობიექტს, რომელიც წარმოადგენს რეალურად ჩემი მონაცემთა ბაზის tables პირდაპირ. აი ეს დაუშვებელი არის. და პირდაპირ გვეუბნება, რომ ეს best practice-ი არსებობს და best practice-ი არის ის, რომ გქონდეს შექმნილი data transfer object-ი, რომელიც იქნება შუამავალი მედიატორი ტიპი შენსა და front shore-ის და სწორედ DTO წარმოიღებს, ანუ data transfer object-ი წარმოიღებს მონაცემებს, რომელიც ჩენი ტიპის რაღაც კლასზე გადაიკასტება, გადავა, ასე ვთქვა, და საბოლოოდ მასზე იქნება ეს მთელი ფუნქციონალი, რომ ინფორმაცია წამოიღოს ფრონტიდან, ანუ user-იდან. მოდი ჩვენს best practice-ს გავყვეთ და best practice-ი რასაც გვარნახობს, ისე მოვიქცეთ. შევქმნა ჩვენი data transfer object-ები, ანუ DTO-ები. DTO-ს DTO-ებში გვჭირდება ჩვენი სტუდენტის DTO, ანუ სტუდენტის data transfer object.
ამ შემთხვევაში მე ვერ ხედავ დიდად განსხვავებას დეტეოსა და კლასს შორის, იმიტომ რომ ჩემი ბიზნეს ლოგიკა არ გულისხმობს იმას, რომ რაღაც მაგალითად უკვე ბიზნესზე დამორგებული რაღაც აპლიკაცია დავწერო და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სასწავლო ფორმას წარმოადგენს. ამიტომ შემიძლია რომ მარტივად უშუალოდ გადმოვაკოპირო ის მოცემულობა, რასაც სტუდენტ კლასემ არ ნახობს. შემოვიდან ვაკ. ამუშავო ეს ყველა ეს required ატრიბუტი, ასევე ეს gender type, რომელიც უკვე მე შექმნილი მაქვს. ამიტომ შემიძლია უკვე დავაი using-ო. და აი ეს სტუდენტის დეტეო გამოვიყენო, რომელიც ასევე პირდაპირ წააგავს ჩვენ სტუდენტის ტიპის კლასს. ბიზნეს ლოგიკა, ანუ ბიზნესის მოთხოვნა რო სხვაგვარი იყოს, რა თქმა უნდა ამას შევცვლიდით. აქვს რაღაც ფილდებს ამოვაკლებდით, მაგალითად genders, names და უშუალოდ age-ს ან ისეთ მონაცემს, რომელიც ბიზნესისთვის მაინც და მაინც არ არის აუცილებელი რომ ფრონტიდან გადმოგვეცემოდეს, მაგრამ რადგან ჩვენი მოცემულობა კვარნახობს, რომ არანაირი განსხვავება არ არის აუცილებელი რომ გქონდეს დეტეოსად და კლას შორის, მოდი გავყვეთ მსგავსი პრინციპით. ეხლა გვაქვს ერთი დიდი ამოცანა. სტუდენტის დეტეო შემოგვი ფრონტიდან და ჩვენ ის უნდა გადავიყვანოთ სტუდენტის ტიპსი. ანუ რაღაც სხვა ყალიბი, სხვა ყალიბს უნდა მოვარგოთ და იქიდან ინფორმაცია აქეთ გადმოვყაროთ. იმის მიუხედავად, რომ ჩვენი ეს სტუდენტ დეტეო ძალიან გავს სტუდენტს, ინფორმაციის აქედან, ანუ სტუდენტ დეტეოდან სტუდენტში გადმოტანა მაინც გარკვეულ რაღაც ეფორტს მოითხოვს. ეფორტს, რომელიც შეიძლება რომ მარტივად გადაიჭრას, თუ მე გამოვიყენებ ესეთ ხელსაწყოს, რომელსაც ქვია მაპერი. მაპერის გამოყენებით მე შევძლებ, რომ ან სტუდენტ დეტეო გადავიტანო ხოლმე სტუდენტში, ან პირიქით სტუდენტები გადმოვიტანო ხოლმე სტუდენტ დეტეოს. და ამაზე არანაირი დიდი ეფორტი არ წამივა, არ დამჭირდება რაღაც დიდი ლოგიკების შედგენა და ამ ლოგიკებზე გაყოლა და ამ ყველაფრით ნა სტუდენტები, ანუ ერთი ტიპის ხალების მეორეზე გადაკასტვა და აქედან ისევ აქეთ გადმოკვასტა ამ ტიპების შეცვლა. უბრალოდ შემიძლია რომ დავარეგისტრირო რომ ჩემი მაპერი და რომელიც ამ ყველაფერს თვითონ გამიკეთებს ჩემი ჩარევის გარეშე. შევქმნი mappers folders, დავარეგისტრირებ აი ამ mappers folder-ში class დავუშვათ student mappers. აი ამ student mappers გავუწერ იმ ლოგიკას, რომელიც აი ამ ყველაფერს უკვე შესაძლებელს გახდის. პირველ რიგში აუცილებელია რომ student მაპერის კლასი გავხადოთ შვილობილი კლასი ჩვენი პროფაილის. პროფაილი არის კლასი, რომელიც წამოვიღეთ ჩვენ AutoMapper-ისგან და მოდი ისევ გაჩვენებთ AutoMapper-ს, როდის დავაყენეთ, დავაინსტალირეთ, ასე ვთქვათ, ჩვენ პროექტში. ჩვენ ის დავაყენეთ Nugget Package Manager-ით, აი აქ არის მოცემული და როგორც ხედავთ თითქმის ყველაფერი რაც დავაყენეთ უკვე გამოვიყენეთ გარდა სუაგერისა. სუაგერსაც თავის გამოყენებას მოუწევთ რამოდენიმე წუთში. კარგი. მოდი დავწეროთ ახლა ის ლოგიკა, რომელიც მოგცემს უკვე ამ ყველაფრის რეალიზების უფლებას. და დავწეროთ, რომ შესაძლებელი უნდა იყოს მოკლედ სტუდენტი სტუდენტ დეტეოსზე გადაკასტო და სტუდენტ დეტეოს სტუდენტზე გადმოკასტო. მარტივად უბრალოდ create map ფუნქციის გამძახებით, რომელიც მაპერში არის ჩაშენებული, გადავხსნით ეს ტიპები, რომელიც გადაყვანაც უნდა მოხდეს ერთმანეთზე, მაგალითად სტუდენტის და სტუდენტ დეტეილს და უთხრათ რომ reverse map. რადგან მაპერი უკვე დავარეგისტრირეთ ჩვენი custom map-ი, რომელიც დანიშნულებაც არის სტუდენტი student detail-ზე გადაყვანა და გადაკასტო. შეგვიძლია ახლა ისიც დავამატოთ ჩვენ კონტეინერში. Inversion of controls container-ში. IO container-ში. გადავცეთ. ჩენერიკი არ გადაეცემა, გადავცეთ ჩვენი ტიპენტის მეფერის კლასი. ეს.
ასე უკეთებდი რომ დამემატებინე ჩემი dependency notion-ის კონტეინერში ჩემი მაფერი, რომლის გამოყენებასაც ასევე კონსტრუქტორის დაინჯექტებით შევცხებ. გავგზავნოთ მუშაობა მოდი ჩვენ სტუდენტ კონტროლერში. წავიდეთ სტუდენტ კონტროლერში, უთხრათ ჩვენ სტუდენტ კონტროლერს რომ დაინჯექტება უნდა ხდებოდეს სწორედ აი ამ automapper-ის მის კონსტრუქტორში. Gadoțet constructorში. Ai. Felix. Obiecti romelic chema meperi. Так, რადგან ეკვე ეს გავაკეთეთ, ეხლა ჩვენ შეგვიძლია რომ მარტივად გადავიყვანოთ ხოლმე სტუდენტ ETO, სტუდენტი, ან პირიქით სტუდენტი, სტუდენტ ETO-ს. ამ შემთხვევაში მოდი მე დავწერ უკვე სწორ კოდს და დავწერ იმას, რომ ჩემი მეთოდი, რომელმაც request-ი უნდა მიიღოს ფრონტიდან, არ უნდა იყიდეს პარამეტრების სახის სტუდენტს, უნდა იღებდეს სტუდენტ DTOs. Data transfer object-ს. მოდი აქ პატარა ვალიდაციას დავწერ, რომ თუ დაუშვათ item-ი სიცარიელეს წარმოადგენს, ანუ ნალიარი, დაბრუნდეს ფრონტის ხარეს, ასეთი bad request-ი რომელსაც გავატან ეს model states. Вот код. აი, თუ არ არის ნალი, შემიძლია გავაქცევ უკვე მუშაობა. დავწერო რა. Catch. ანუ exception handling-ს ახაც ვიყენებ, რომ რამენაირად არ გამივარდეს შემთხვევით exception-ი ისეთი რომელსაც ვერ დავჰენდლო ფრონტზე და ფრონტზე ვალიდური exception-ები გავიტანა ხოლმე. მოდი დავარეგისტროთ ჩვენი უკვე ლოგიკა. რა უნდა ხდებოდეს? პირველ რიგში უნდა ხდებოდეს ის, რომ student DTO უნდა გათავკასდოთ ჩვენ სტუდენტზე, გამოვიტანოთ ამ ყველაფერისთვის მაპერი. აი ხა, შევინახოთ კიდევაც ეს ინფორმაცია ჩვენს მონაცემთა ბაზაში. ესეც ეს. მოდი დავაბრუნოთ ხა ჩვენი ფუნქციიდან ნუ სტატუს კოდი, ასე ვთქვათ. ერთერო მოდი ოკი იყოს. აკ. bad request-ი დავაბრუნოთ. აკაც. არა, პრინციპში bad request-ი მგონი აქ არასწორი იქნება. აქ ჯობია რომ დავუბრუნოთ მაგალითად რაღაც შეტყობინება. Model stage-ში მოდი შევინახოთ ის შეტყობინება, რომელიც უნდა დაბრუნდეს ხოლმე აქედან exception-ის დროს. მაგალითად something went wrong. ამიც გავსი და დავაბრუნოთ ჩვენი სტატუს კოდი. სტატუს კოდი უნდა დავბრუნდეს 500, ანუ internal server error. სკოლთ 500 ინტერნალ სერვერი და გავატანოთ კიდევ აი ეს ჩვენი მესიჯი, რომელიც ზემოთ იყო. დავწერეთ model state-ის ობიექტი გავატანოთ. ესეც ასე, ყველაფერი უკვე ბრუნდება. ყველაფერი ბრუნდება, ყველაფერი. კარგად არის გამოსახული, გავაგრძელოთ უკვე მეთოდების აღწერა, შემდეგ გვინდა რომ update-ისთვისაც დავწეროთ. update-ისთვის საკმაოდ მარტივი იქნება, თუ გამოვიყენებთ რა თქმა უნდა ჩვენი პოსტის ლოგიკას. შესაძლებელი იქნება უბრალოდ ის, რომ HTTP პოსტის მაგივრად HTTP 5 უნდა გავხადოთ ჩვენი page-ში უბრალოდ ამ 5-ის
შეიძლება ჩვენი მეთოდი create დავარქვათ update student-ი ისე სტუდენტის ტეტა უნდა მივიღოთ ისე ვიგივე ვალიდაცია უნდა იყოს აი აქ დადებული უბრალოდ update-ი უნდა იყიდეს პარამეტრების სახით როგორც int id-ს ან სტუდენტის id-ს მახასიათებელს უნიკალურს რომელიც დააპდეიტებაც გვინდა და ასევე უნდა იყიდეს from body-ით აი ამ ჩვენ სტუდენტის details items სამწუხაროდ ზემოთ დამოვისწრე ახლა from body-ის დაწერა და ამას შეიძლება გარკვეული პრობლემები გამოიწვია ამიტომ ახლა შევიტან from body-ის მახასიათებელს და მოდი ჩვენ ფუტსაც ვუთხრათ ამ page-ს რა მნიშვნელობა აქვს რომ აი ეს ტიპის ინფორმაციას მიიღებს slash id რომელიც იქნება int-ის ტიპის კი ბატონო და დაუშვით აი ამ მეთოდის სახელი იქნება name update student ვალიდური არის მოკლედ ის რაც გავაკეთეთ ახლა. უბრალოდ განსხვავება ის არის რომ create კი არ უნდა გამოვიძახოთ, არამედ update-ი. რომელიც პარამეტრების სახის სტუდენტს აიღებს და მოდი აი ამ სტუდენტში შევინახოთ id-ად, აი ამ ეს გადმოცემული id-ის მახასიათებელი. ყველაფერი სწორი არის, ყველაფერი კარგად სრულდება, ყველაფერი კარგად ბრუნდება. Something went wrong. Please enter valid data. Sorry message-ი არის. მას ვფიქრობ და შეგვიძლია უკვე გადავიდეთ პოსტის ინიციალიზებაზე. პოსტიც კონი იგივე კოდს საჭიროებს, ამიტომ copy paste გადავაკოპირებ არსებულ კოდს. HTTP delay-ის ტიპის იქნება აი ეს ჩვენი delay-ის მეთოდი და update student-ის მაგალითად delay student-ს დავწერთ. რომელიც პარამეტრების სახით აი აქაც დეიმატას delay student-ს უწოდებ, ჯერ სანამ პარამეტრზე გადავალ. პარამეტრების სახით აქაც id უნდა მიიღოს, item-ი მას აღარ ჭირდება. აი აქ დაგჭირდება უბრალოდ ჩვენ რომ დავიბრუნოთ შესაბამისი ტიპის სტუდენტი ახლა, რომელიც აი ამ id-ს აკმაყოფილებს, აი ამ id-ს მახასიათებელი აქვს მოკლედ. student repository წერტილი დავუშვათ get student by id async-ი რომელიც პარამეტრების სახით მიიღებს id-ს მახასიათებელს ex-ს გამოვიყენოთ რადგან ჩვენ შეხება უშუალოდ გვაქვს asynchronous ფუნქციებთან და გადავცეთ ჩვენი სტუდენტი delayed student async ფუნქციას. ასე დამგვარად გონი ამოწურეთ ჩვენი ვალდებულებები მარტივად რო თქვათ იმისათვის რომ შესაძლებელი ყოფილიყო მოკლედ კრადის შეკრა. ყველაფერი მგონი კარგად არის გამართული, წარმატებით არის გამართული. და რას შევცვლიდით და რას დავამატებდით მაგალითად ახლა აი ამ აპლიკაციაში. მოდი პირველ რიგში გავუშვათ და ვამუშაოთ აბა ჩვენი ეს სოფტი. იქნებ რაღაცები არ სრულდება ისე როგორც გვინდა. არ კეთდება ისე როგორც გვინდა, ინფორმაციები არ ინახება. პრობლემას წარმოადგენს ხოლმე ახლა ის, რომ create-ის და update-ის ოპერაციას ვერ შევასრულებთ ბრაუზერში. იმიტომ რომ ისინი get-ზე კი არ მუშაობენ, ანუ get-ის ტიპის request-ზე კი არ მუშაობენ, და ან delay-ის არამედ მუშაობენ post-ზე და put-ზე. root-ით, ანუ link-ით, მსგავსი ოპერაციის შესრულება არ იქნება შესაძლებელი. მე უნდა გამოვიყენო ესეთი ხელსაწყო, რომელსაც ქვია postman-ი. postman-ი არის ისეთი ხელსაწყო, რომელიც backend developer-ებს ასე თქვა, გვეხმარება, რომ ჩვენი დაწერილი სერვერული აპლიკაცია გავტესტოთ და გავიგოთ მასში მოთავსებული
ლინკების ვალიდურობა და არავალიდურობა. Და რადგან ახლა ჩვენი სერვერი გაშვებული არის, შეგვიძლია რომ გავტესტოთ ახლა ჩვენი აი ამ აპლიკაციების ვალიდურობა. მოდი create-ი გავტესტოთ. Localhost 4454-ზე მას გაშვებული ჩემი ლინკი არის api./students. კი ბატონო. Და მოდი აბა ახლა იგივე მოვათავსოთ. ჩანს პოსტმენში როგორ წავახს. მოდი პოსტმენში პირველად გავტესტოთ გეთის ტიპის რეკვესტი როგორ მუშაობს. ასრულებს თუ არა გეთს. გავუშვათ სენდი და სენდ მომავალ დაგბრუნოს დატა, რომელიც არის შენახული აი ამ სტუდენტების ტიპის ცხრილში და ბრუნდება სიცარიელე, რადგან მსგავსი ტიპის დატა არ არსებობს. და სწორიც არის. მართლა არ არსებობს მსგავსი ტიპის მონაცემები. ეხა ჩვენთვის არის აუცილებელი რომ გავგზავნოთ ეხა პოსტის ტიპის რეკვესტი, რომელთაც შესაძლებელი იქნება ინფორმაციის შენახვა ჩვენს მონაცემთა ბაზაში. გადავცვლი რეკვესტის ტიპს პოსტზე, გამოვიყენე ჰოდის, გადავცე ქაქ შესაბამის ტიპის პარამეტრებს. აი ეს ჩემი მოცემულობა იყო უკვე რაღაც ტემპლეიტი, რომელსაც ადრე ტესტავდი, იმისთვის რომ შემოწმებინა ჩემი ადაწერილი სერვერის რაღაც როუტი მუშაობდა თუ არა, მაგრამ რატო არ მუშაობდა, ეგეც რომ გამეტესტა. მოდი დავწეროთ აქ. მოდელი შევქნათ ჩვენი JSON-ის ტიპის. ID, მაგალითად, დამახასიათებელი, შეჯერობ ნელი წაიღოს. Name. Name-ად გიორგი გავაკეთოთ. Forgot გავაიოცოთ ახლა. Two chances-ს ყოლაფერი. გიორგი. Surname. ოქსუაძე. ეიჯი. ზაური. University name. მოდი ეს ყველაფერი არამერიოს. სუსტად დავაკოპირებ სახელებს, რაც აი აქ მწერია, თორე თუ ამერევა, ესეც რა თქმა უნდა პრობლემა შემიქმნის. ფაკულტეტის სახელიც გვინდა ჩვენ, ფაკულტი ნეიმი. აუშვით IT დავწეროთ მარტივად. ამას ბევრი დრო არ დახარჯოთ. და დაგვრჩა gender-ი. Gender-ში აქ რიცხვი უნდა გავატანოთ. ნულიანი female-ი, ნულიანი male-ი იქნება, ერთიანი female-ი იქნება, იმიტომ რომ შესაბამისად დავწეროთ. ჩვენი მოდელში enemy. და მოდი აბა გავუშვათ ახლა request-ი, წარმატებით შესრულდება და დაგვებრუნებს success თუ არ შესრულდება წარმატებით. გავუშვათ. Send. დაბრუნდა status code 200, რაც ნიშნავს, რომ ყველაფერი შესრულდა წარმატებით. ანუ მე ახლა კიდევ ერთხელ რომ დავაჭირო, კიდევ ერთხელ რომ დავაჭირო, კიდევ ერთხელ რომ დავაჭირო და ვნახო საბოლოოდ get-ის მეშვეობით რა ინფორმაციები არის შენახული სერვერზე, დამებრუნდება ობიექტები. გადავცვლი მას get-ზე. დავწევი sends და როგორც ხედავთ, ქვემოთ უკვე ნახეთ data არის მოცემული. Data, რომელიც შექმენი მეწერა. Ну, аки ყველა ინდივიდუალური, ანუ ანალოგიური ობიექტებია, იმიტომ რომ ბევრი დრო ახარ დავხარჯი ამ ობიექტების შესვლაზე. თუმცა რა თავარია? თავარი აზრი გვესმის იმის, რომ ობიექტების შექმნა შეგვიძლია. მოდი აბა გავტესტოთ, შეგვიძლია თუ არა მათი აპდეიტი. აპდეიტი როგორი ტიპი გქოს ჩვენ? ნახოთ ეგეც. აპდეიტი გვაქვს გატანილი როგორც HTTP ფუთის ტიპით. ამიტომ ჩვენს ფუთი უნდა გავაგზავნოთ აქედან. ფუთი გჭირდება ჩვენ ახლა ბოდი აი აქ. გჭირდება რომ შესაბამისი ელემენტი ავირჩიოთ, რომლის დააპდეიტებაც გვინდა, მაგალითად აი ეს გიორგის, რომელიც სამი ID გააჩნია, ნუ ყველა გიორგი არის და ამიტომ ID თუ საუბროთ, მე სამი ID გააჩნია. გადავცემ root-ში რომ მე სამი ID-ზე გვინდა გიორგის დააპდეიტება. გადავცემ აქ მონაცემებს, რომ მაგალითად გიორგი კი არა, ეს არის ლაშა, ოქროაძე კი არა, ნაუშად ნიკოლეიშვილი. ეიჯი რო, ნუ აქაც მოდი აი და სამს გადავცემთ.
AG რომას დავუშვათ 30 წელი აქვს. TSU-ში კი არა დავუშვათ 3 იუნიში რომ სწავლობს. Ha, nu, IT-ზე კი არა დავუშვათ. კი, მოდი IT იყოს და gender ისა. Მოდი, აბა სენზე გავუშვათ და ნახოთ status code-ად რა დაგვიბრუნდება. 200 status code-ი არის okay, როგორც ხედავთ. Query-ით okay-ის უწერია, ეს მიგონიშნებს. Ha, ნახოთ აბა sent. Not found-ი დავბრუნდ. Ო. Not found-ი ცუდი არის, not found-ი არ გვაწყობს ახლა ჩვენ. Not found-ი თუ დავბრუნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ request-ის გაკეთება არ შეგვიძლია. მოდი აბა თავიდან ვწდი. Slash-ის პრობლემა იყო, ასე მგონია და slash-ი ამუშალი, ამიტომ გონია რომ ეს ყველაფერი გასწორდება. ხა. და გავტესტოთ აბა ფუთი არის, კი ბატონო. აკაც ფუთად გქოსო, კი ბატონო. HTTP ფუთი. App students, ისე ვიდეო პორტი არის გაშვებული, კი 54.318-ზე. Modeli checkpoint the send. Right, დაბრუნდა 200. 200, როგორც კი თქვით, ნიშნავს წარმატებას, ანუ success-ი დაბრუნდა და მე რო აი აქ გავირჩი მაგალითად ისევ ეთი. დაბრუნდება ახლა ინფორმაციები. სადაც მესამე ID-ს მატარებელ ელემენტს აქვს უკვე სახელად ლაშა ნიკოლაიშვილი 30 წლის ფრიუნი ისე IT gender ისე 0. ანუ რა ჩამოთავოთ რისი გაკეთება შევძლოთ. შევძლოთ რეალურად რომ შეგვექვნა ობიექტი, ამოგვეკითხა ის, დაგვიაპდეითებინა და მოდი აბა წაშლაც გავტესტოთ. ხორციელდება თუ არა წაშლა. აურჩიოთ get-ის მაგივრად delay-ი. გადავწეთ ID-ს მაგალითად რომ აი ეს ორი ID-ს მატარებელი ელემენტი რომელიც არის ეს გიორგი უნდა წავშალოთ. გავუშვოთ send-ი. დაბრუნდა 405 method not allow. უცნაურია, რატო? მოდი შევამოწოთ ახაც იგივე პრობლემა ხო არ არის? კი ბატონო, ახაც იგივე პრობლემა არის. slash-ი მქონდა მემატებული. თავიდან აუწევი ხა server-ს და მე ხა ყველაფერი გამოსწორდება. გავუშვოთ ახლა თავიდან დაბუნდა status code 200. ანუ წაიშალა. მოდი აბა გავტესტოთ ისე get-ის მეშვეობით. წაიშალა თუ არ? 1 3 4. კი ბატონო, წაიშალა. ორიანი აღარ, ორ ID-ს მატარებელი სტუდენტი აქ აღარ არის. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ის ნამდვილად ამოიშალა. მოდი, რადგან postman-ში ეს ყველაფერი მუშაობდა, გავტესტოთ მონაცემთა ბაზას. იქნებ მონაცემთა ბაზაში არ შეინახა ის ნიშნულები ან არასწორად შეინახა ან სხვაგან შეინახა. მოდი გამორთავ ახლა postman-ს, სერვერსაც გამორთავ. მან თავი ისაკმე შეასრულა ეს კრადი შემოკრევინა, ყველაფერმა წარმატებით იმუშავა და მოდი ვნახავ ახლა მონაცემთა ბაზას და მასში ახლა სტუდენტების თეიბლი რო დავარეფრეშო, წესით უკვე მონაცემები უნდა იყოს. გავუშვებ ახლა თავიდან აი ამ select-ს. როგორც ხედავთ, არის. მართლა არის. მოცემული მონაცემები, რომელიც ახლა ჩვენ შევქმნით. ახლა მე პოსტმენინდა რომ შევიდე და ისევ ამუშალო რაღაც მაგალითად მე4 ID-ს მატარებელი ობიექტი. ახაც წაიშლებ. მოდი გავტესტოთ ეგეც. სერვერი არ მაქვს აწეული, ანუ გაშვებული არ მაქვს. გავუშვათ და გავტესტოთ. დაბრუნდა 200. მოდი აქ აღარ დავტესტავ, ახლა get-ს აღარ გამოვიძახებ, უშუალოდ მონაცემთა ბაზაში ვნახავ. გავუშვებ თავიდან აი ამ script-ს, რომელიც select-ს გამიკეთებს და მართლაც ამოიშალა 4 ID-ს მატარებელი ობიექტი. ჩვენ შევკარით უკვე ჩვენი კრადი. ჩვენი სერვერიც გამართული არის იმისათვის, რომ ვინმე საწყობილ ფრონტენდს ჩაებას და დაუშვათ მის წეს საშუალება იმისა, რომ დაარეგისტრირონ იქიდან სტუდენტები, რომელიც მონაცემთა ბაზაში შეინახება და შესაძლებელი იქნება მათი წაშლაც, დააპდეითებაც და ამოკითხვაც. ეს იყო პატარა ფრაგმენტი, პატარა სერვისი, რომელიც მხოლოდ სტუდენტებზე მორგებული დავწერეთ, მაგრამ თუ გინდა რომ დიდი სოფტი დავწეროთ და რომელიც თლიან უნივერსიტეტზე იქნება მორგებული, რა თქმა უნდა, შესაბამისი ტიპის ობიექტების დაარეგისტრირებაც მოგვიწევს. შესაბამისი ტიპის რეპოზიტორების, მეფერების, კონტროლერების და ასე გამართვა მთლიანი ბექენდის, რომელიც ამ ყველაფერს უკვე შესაძლებელს გახდის. რეალურ აპლიკაციაში აუცილებელი იქნებოდა ახლა აი ამ მთლიან ფუნქციონალს, რომ დაგვემატებინა მაგალითად ავტორიზაცია GVT-ით. დაგვემატებინა სვაგერი, დაგვემატებინა კიდევ რაღაც ივენტ ბასის ტექნოლოგია მესეჯინგისთვის.
და ასე შემდეგ. თუმცა საბაზისო template-ი, რასაც server side-ი მოიცავს, არის სუსტად ეს, რაც წარმოადგენთ ჩვენ. საბაზისო მარტივი template-ი ჩვენი სერვერული აპლიკაციის, რომელიც როგორც ხედავთ, მუშაობს წარმატებულად, მონაცემთა ბაზასაც უკავშირდება და წერს, კითხულობს, აპდეითებს და შლის ინფორმაციებს. კარგი. კონი სულ ეს იყო ჩვენი სერვერული მხარის გამართვა. კონი სულაც წარმოშავობს, საკმაოდ კარგადაც მუშაობს. და მზად ვარ ახლა იმისთვის, რომ თქვენ კითხვებს უპასუხო, აბა მითხარით, რა კითხვები გაქვთ? რა გაინტერესებთ და შევესწრები მაქსიმალურად ამოწურავ პასუხი გაგცეთ, არა მხოლოდ აი ამ ბექენდზე მაგალითად, არამედ თქვენ ფრონტენდზეც, ფულ სტეკზეც. რამდენ ხანში ვისწავლე? ეს ცოტა უცნაური კითხვა არის, იმიტომ რომ რაც კონკრეტული თარიღი არ მქონია, რაც ვისწავლე. დამოკიდებულია შენ მონდომებაზე, როგორ სწავლობ, როგორ განისტი გამითარებას. მაგალითად 4 წელია უკვე ამ სფეროში ვარ და 4 წელი განვაგრძობ რაღაცეების შესწავლას და დღესაც არ შემიძლია თქვა, რომ აი დაუშვათ სო მოუჩსწავლას, შემიძლია უკვე რომ აღარაფერი აღარ ვისწავლო და ვიმუშაო მთელი ცხოვრება ეს. პროგრამირება ესეც სფეროა, რომ ყოველ დღე განისტი გამითარებას და ყოველ დღე ახალი რაღაც თუ არის სწავლე. ხო, ვიღაც სხვა მოვა გეტყვის, რომ შენზე მაგარი ვარ, გუშინ შეგვარ ისწავლე, მე ვსწავლობდი და ნახე, რა ხელაც დავაგროვე. ამიტომ, რავი, დღესაც გამისტი გამითარება, დღესაც ვსწავლობ და დღეს ახალ სკილებს ვიძენ, რომელიც დაუშვათ ჩემს საქმეში მოთხოვნად კანდიდატს ხდის და ბაზარზე შემიძლია რომ ჩემი თავი გავყიდო როგორც full stack developer. კიდევ კითხვები? არ არის აუცილებელი რომ მაგალითად აი ამ ხოლო სერვერ მხარეზე დამისვით. შეგიძლიათ ნებისმიერ თემაზე დამისვით. ბევრი დამწყები დეველოპერი მეკითხება ხოლმე მაგალითად ესეთ კითხვებს, რომ საიდან დავიწყო სწავლა? მინდა პროგრამისტი გავხდე? რა სფეროებს მოიცავს პროგრამირება? რას მირჩევ რომ ვისწავლო? ამის მე რა შეიძლება ვისწავლო? ამით რის გაკეთება შევძლებ? შეგიძლიათ გავზე კითხვებით დამისვათ, აქ იმისთვის რომ უპასუხოთ თქვენ კითხვებს. საიდან ჯობია დავიწყო? გაჩნია რისი მიღწევა გინდა. ანუ რა გინდა, რომ რას გინდა რომ მიაღწიო რაღაც გარკვეული ეტაპის შემდეგ. გახდე ვებ დეველოპერი და იმუშაო როგორც ფრონტენდ დეველოპერი, ან ბექენდ დეველოპერი, ან ფულ სტეკ დეველოპერი, თუ გინდა რომ გახდე მაგალითად მობაილ დეველოპერი, გახდე დესკტოპ დეველოპერი, გახდე დაუშვოთ, რავი, კიდევ რა შეიძლება ითქოს. სისადმინი ან სერვერებზე იმუშაო. გაჩნია რისი მიღწევა გინდა, რას წარმოადგენს შენ გეგმას? თუ ვებ დეველოპერი გინდა გახდე, ჩემი პირადი გამოცდილებიდან გეტყვი, მაშინ უნდა დაიწყო HTML, CSS-ის შესწავლა, ფრონტენდის შესწავლა. რადგან ყველა ბექენდ დეველოპერს მაინც მოეთხოვება საბაზისო დონეზე HTML, CSS-ის და JavaScript-ის ცოდნაც. სულ რა თქვა, რომ მინდა გითხრას, რომ არ ჭირდება ბექენდ დეველოპერს ამის ცოდნა, ფრონტენდის ტიპი ამისთვის აერო ფრონტი ააგოს და აშექმნას. მოგეთყვიებს, იმიტომ რომ საბაზისოდ მაინც გჭირდება ცოდნა, იმიტომ რადგან ბექენდში ხარ, ეგ არნიშნავს იმას, რომ ფრონტენდზე რაღაც ვებზე შეხება არ მოგიწევს. იქაც მოგიწევს შეხება და უნდა გქონდეს გარკვეული ცოდნა. მათემატიკის ცოდნა? მათემატიკის ცოდნა მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია მხოლოდ იმ დონეზე, რომ ლოგიკური აზროვნება გქონდეს გამითარებული და შეგეძლოს რაღაც ამოცანის დასახვა და მე იმის გადაჭრა. არ არის აუცილებელი რაღაც ალგორითმები იცოდე ლოგარი, ანუ ალგორითმები არა, ალგორითმები უნდა იცოდე პროგრამირებაში, ლოგარითმები იცოდე, რაღაც გაწარმოებები იცოდე, რაღაც ნიუტონის ბინომი იცოდე, კერშგოვინის წრეები და მსგავსი რაღაცეები. უმაღლეს მათემატიკას არ მოითხოს, რა თქმა უნდა, თუმცა მე ატომოს შევისწავლე უნივერსიტეტში ეს ყველაფერი. გაჩნია რაზე აპირებ მაგაზეს მუშაობას, აი ბეურს სფეროში მაგალითად გჭირდება. მიც მუშაობს ხელოვნური ინტელექტის AI-ში, რავი, big data-ზე. მათ ჭირდებათ ალგორითმებისთვის, ჭირდებათ გარკვეული მათემატიკური ფუნქციები, ფუნქციონალის ცოდნა, მათემატიკური ფუნქციების დოგმების ცოდნა, რომ მათ იმპლემენტირება მოახდინონ ხოლმე კოდში და რაღაცეები უფრო აჩქარონ და უფრო სწორი გახადონ მათი მუშაობა.
აბა, კიდევ ველოდები თქვენგან კითხვებს. აბა. მეტი კითხვა აღარ გვაქვს? ხო, კიდე თავში იყო ესეთი კითხვა, რომ სად შემიძლია ამ ლექციის ჩანაწერას გადავხედო. ეს ლექციის ჩანაწერები დაიდება IT აკადემიის სტეპის ოფიციალურ Facebook ვებგვერდზეც რაღაც პერიოდის შემდეგ და დაიდება ასევე IT აკადემიის სტეპის YouTube page-ზეც. ეს ყველა ჩაწერილი ვებინარი და არამხოლოდ ჩემი ჩაწერილი ვებინარები დაიდება game development-ზეც, დაიდება design-ზეც, დაიდება ნაუშოთ Excel-ზეც და დაწუნებული ვარ ამ ლექციებს შორის ამორჩა თქვენთვის საინტერესო ლექციებს, რომლის ნახვაც თქვენთვის კარგი იქნება და საინტერესო. ხო, ასევე შეგიძლიათ რა თქმა უნდა რომ მიზეროთ აკადემიის ოფიციალურ Facebook ვებგვერდზე და აკადემია მოგაცვით აი ამ რესურს ვიდეო მასალის სახით და გიშიარებს რომ დიდი ლოდინი არ მოგიძიოთ მოკლედ. კონი კითხვები სულეს იყო. კარგით მოკლედ, მოდი შევაჯამებ მაშინ იმას რაც გავაკეთე. მოკლედ დღეს მე ვიმუშავე საიტის ბექენდზე, ანუ სერვერულ მხარეზე, რადგან ფრონტენდი უკვე დაგანახეთ თქვენ რაღაც ასპექტში და დაგანახეთ მისი გამოყენება, თავარი ფუნქციონალი, მინდოდა რომ დამენახებინათ თქვენთვის ასევე ბექენდის გამოყენება და ბექენდის ფუნქციონალი. ან თუნდაც როგორ იყო შესაძლებელი რომ შეგექმნა ისეთი სერვერები და სერვისები, რომელიც API-ს დაგვირუნებს და რომელსაც ჩვენ ფრონტენდზე ვიყენებთ. რიკი და მორტის შემთხვევაში, ანიმეების შემთხვევაში, weather forecast-ის შემთხვევაში. და მგონი ხა უკვე გასაგები არის და ასე თუ ისე სურათ უფრო კარგად ხედავთ ბექენდის მხარე როგორ იქნება, server side როგორ იქნება და საბოლოოდ როგორ შეუძლია რომ frontend-ს დაუკავშირდეს server-ულ მხარეს. პირიქით მადლობა თქვენ რომ ჩემთან ერთად იყავით უკვე რიგით მეოთხე ვებინარზე და მადლობა რომ საინტერესო არ თქვენთვის ეს სფერო რომელსაც ახლა მე ვემსახურები და იმედი მაქვს მალე უკვე კოლეგები ვიქნებით. კარგი გონი სულ ეს იყო, მაშინ დაგემშვიდობებით დროებით, ალბათ და წარმატებები თქვენ საქმიანობაში.